დილა მშვიდობის, დილა რა თქმა უნდა იყოს საქმიანი და თქმაც აღარ სჭირდება არაფერს რომ იგი უნდა იყოს თავებილოზე ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის შესაბამისი ხშირეებზე ვიცი რადიო მოყვარულებიც ბევრნი ხართ და შესაბამისად ჩვენი მსმენელიც ჩვენს გარშემო მადლობელი ვარ ყველასი ვინც სოციალურ ქსელში აქტიურობთ ჩვენს შესაბამის ვებგვერდზეც www.bmg.g ასე რომ დავიწყეთ, შევბერეთ და ამოვიქოქეთ ყველაზე საქმიანები ქართულ ტელესივრცეში. აბა თუ გაქვთ ინფორმაცია საქართველოს საერთაშორისო რეზერვების შესახებ. არა მგონია ხო და გაეცანით. 2016 წლის განმავლობაში საქართველოს ეროვნული ბანკის საერთაშორისო რეზერვების მართვიდან მიღებულმა შემოსავლებმა არც მეტი არც ნაკლები 39.4 მილიონი ლარი შეადგინა, ანუ თითქმის 39.9 მილიონი ლარი. რაც 2015 წელს მიღებულ შემოსავლებზე 65%-ით მეტია. ეროვნული ბანკის 2016 წლის საქმიანობის შესახებ ანგარიშის თანახმად 31 დეკემბრის მდგომარეობით, ცხადია გასული წლის, ანუ 2016-ის, საერთაშორისო რეზერვების მოცულობა 2 მილიარდ 757 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. როგორც ანგარიშია ნათქვამი, მთელი წლის განმავლობაში შარშან ეროვნული ბანკის საინვესტიციო პოლიტიკა კვლავინდებურად კონსერვატული და საკრედიტო რისკების შემცირებაზე ორიენტირებული გახდათ. საქართველოს ეროვნული ბანკის საერთაშორისო რეზერვები განთავსებული იყო ამერიკის შეერთებული შტატების, ევროზონის ქვეყნების, ავსტრალიის და კანადის სახელმწიფო სააგენტოების და სუპრანაციონალური საფინანსო ინსტიტუტების მაღალ ლიკვიდურ ფასიან ქაღალდებში და ასევე მაღალი საკრედიტო რეიტინგის მქონე საერთაშორისო საბანკო დაწესებულებებში. აი სწორედ ამ მიმართულებით განთავსებულმა ჩვენმა რეზერვებმა მოგცა ის ამონაგები, რისი საშუალებითაც კობა გვენეტაძის უწყება აფიქსირებს, რომ 2016 წელს რეზერვების სწორი ოპერირებიდან და ფაქტია რომ სწორია მიღებულმა შემოსავლებმა თითქმის 40 მილიონი შეადგინა და ეს 65%-ით მეტია შარშანდელ მონაცემზე. და მიმდინარე შესაძლოა მომავალი წლის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და თავის ტკივილი მაინც ინფლაციაა და ეს დარჩება, სწორედ ამიტომაც მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა 2017 წლის 2 მაისს გუშინ წინ რეფინანსირების განაკვეთი 25 საბაზისო პუნქტით 7%-მდე გაზარდა. ჩემი პროგნოზია არ ახდა, რომ ეს იქნებოდა შენარჩუნებული და ამას ლოგიკა აქვს, რომ ეს ყველაფერი არ ახდა. აპრილში საქართველოში ინფლაციის დონემ წინა თვესთან შედარებით 1,1%, ხოლო წლიური 6,1% შეადგინა. თვის ბიჯის წილში ეს 1,1 მაინც და მაინც ბევრი შეიძლება არ იყოს, მაგრამ 6,1% წლიურად ეს საკმაოდ მწარე სიმართლეა, რომელიც დაახლოებით თითოეულ 1000 ლარზე 61 ლარით უბრუნდება თითოეულ, ასე ვთქვათ, შენაძენისთვის, რომელიც თქვენ გჭირდებოდათ 1000 ლარი რომ დაგეხარჯათ, ну შესაბამისად მინიმუმ 1060 ლარი დაგჭირდებათ, ეს ძალიან მარტივად რომ ვთქვათ. ან მეორენაირად რომ ვთქვათ, თქვენი ანაზღაურება დღეს შეცვლილი არ არის. და ამ შემთხვევაში გაზრდილი არ არის, მაგრამ ამ ანაზღაურებით, რომელიც იგივე გაქვთ, შეგიძლიათ გაცილებით ნაკლები სარგებლის მიღება. ინფლაცია რჩება გამოწვევად და ეს იქნება ერთ-ერთი უმთავრესი თემა, რომელსაც ყველანი ერთად უნდა გავუმკლავდეთ შემდეგი წლის განმავლობაში. ჩვენ ვარაუდობთ მის დასტაბილურებას 2018 წლისთვის. კონკურენციის სააგენტომ ამასობაში საკმაოდ ბევრი დასკვნის გაკეთება უწევს პარალელურ რეჟიმში და ვარაუდობ, რომ გაცილებით მეტის გაკეთება მოუწევს მომავალში სხვადასხვა სამეწარმეო სუბიექტის ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით დინოზავრული მადების გამო. ნოდარ ხადურის უწყების ინფორმაციით, ფოთის სპორტის მიერ დაგეგმილი სახით კონტეინერების გადამუშავების ახალი სქემის ამოქმედება გამოიწვევს კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის დარღვევას. მოკლედ, ანტიმონოპოლიური განმარტებით არ დადასტურდა ფოთის სპორტის მხრიდან დომინირებული მდგომარეობის ბოროტად გამოყენების ფაქტი, ვინაიდან კონკურენციის საწინააღმდეგოდ მიჩნეული კონტეინერების გადამუშავების ახალი სქემის ამოქმედება არ მომხდარა. ამასთან, კონკურენციის სააგენტო განმარტავს, რომ კანონმდებლობით მინიჭებული უფლებამოსილების ფარგლებში პორტს ფოთის სპორტზეა ცხადია საუბარი, საზღვაო ხაზებსა და ფოთის მუნიციპალიტეტის მერიას სააგენტომ შესაბამისი
რეკომენდაციები წარუდგინა. ჩვენ ვეცდები თუ უწყებასთან სადაც მაღალი კლასის პროფესიონალები შრომობენ, დეტალებში გავერკვეთ, რას გულისხმობენ დასკვნაში და რა სახის რეკომენდაციებით წარდგნენ ეკონომიკურ აგენტთან თუ მმართველობის სხვადასხვა რგოლთან. შეგახსენებთ, რომ 14-მა სატერმინალო კომპანიამ ფოთისპორტის მიერ კონტეინერების გადმოტვირთვის მომსახურების ერთიანი სატარიფო სისტემის დაწესება დაახლოებით 1 წლის წინ გაასაჩივრა. კონკურენციის სააგენტოს შუამდგომობის საფუძველზე კი გასული წლის ზაფხულში სასამართლომ ფოთისპორტს ახალი სქემის გამოყენება დროებით შეუჩერა. ხადურის კოლეგა მთავრობაში ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურაბ ალავიძე სამშენებლო სექტორში არსებულ პრობლემებზე საუბრობს. მინისტრის თქმით, სამშენებლო სექტორი უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში, თუმცა დღეს ამ სექტორში რეალური პრობლემები არსებობს, რაც დროულად უნდა გადაიჭრას. როგორც ალავიძე აცხადებს, უარყოფითი ბალანსის გარდა სამშენებლო ბიზნესის წარმომადგენლებს უჭირთ ურთიერთობა ბანკებთან, გარდა ამისა დასარეგულირებელია სახელმწიფო შეწყვილებებთან დაკავშირებული საკითხებიც. ჩვენი სამშენებლო სექტორი დღეს პრობლემატურია, უარყოფითი ბალანსი აქვს, მაგ ბანკებთან მუშაობა უჭირთ, რეალური პრობლემა გვაქვს. აქტიურად მუშაობთ ძალიან თვითონ მშენებელთა ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციასთან, რომ ეს ყველა პრობლემები აღმოფხვრათ, ძალიან აქტიური მუშაობა გვაქვს და მშენებელთა ასოციაციაც მოყვება ფაქტურად ამ სფეროში მომუშავე ყველა ადამიანი და თუ კომპანია ჩართულია ამ პროცესში, პროცესი გამჭვირვალეა. ეს დაახლოებით წლის ბოლომდე გაგრძელდება ეს პროცესი. უკვე მაისია, ამინდები საგაზაფხულოა ნამდვილად, შედარებით თბილიც და წვიმიანი. გაზაფხულის ბოლო კვირეები ვირუსების სეზონის დასრულებასაც ითვლის. ცხელთოებში გადამტანებით გადაცემადი დაავადებების სეზონი იწყება, როგორ შევემზადოთ, მოემზადოთ ზაფხულისთვის. დილის რჩევებს დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე და ჩვენი საკმაოდ ხშირი და პირადად ჩემგან საპატივსაცემო სტუმარი პაატა იმნაძე გვეტყვის, იგი სატელეფონო ხაზია ჩვენთან. დილა მშვიდობის ბატონ პაატა. დილა მშვიდობის, გამარჯობა. ბატონ პაატა, შეგვიძლია თუ არა სტატუსი გაუკეთოთ დღევანდელ მდგომარეობას, რომ ეგრეთ წოდებული რესპირატორული, ანუ ვირუსული დაავადებები, აი გრიპი და ამდაგვარი სეზონიდან გამომდინარე უკვე მიილია და გადასული არის მისი პიკური მდგომარეობა. მაშინ პიკურ მდგომარეობას დიდი ხანია დაიწია, მაგრამ საკმაოდ გაგრძელდა სპორტში. სეზონი, იმიტომ ჩანაცვლდა, ასე ვთქვათ, თავის თებერვლის თვიდან H3 ვირუსი, A-ტიპის, B-ტიპის ვირუსით და პრაქტიკულად აი ბოლო კვირებამდე გამოიყოფოდა B-ტიპის ვირუსი და ეხლა კიდევ 1-2 კვირა იქნება კიდევ შემთხვევები, მაგრამ ძალიან ცოტა უკვე და შემდეგ უკვე თითოეულურად როგორც ჩვეულებრივია. გრიპისგან შეიძლება ვიცოდეთ, რომ შედარებით უკვე შეიძლება მშვიდად იყოს გარემო. კი, ნამდვილად ვირუსები, ასე ვთქვათ, აი დამწრის ვირუსების სეზონი, ესეთი გაგრძელებადის გამო შესაბამისად ამანაც გამოიწვია ამ ვირუსების გაგრძელებას. რა თქმა უნდა. ბატონ პაატა, გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რამაც ასე ვთქვათ, საფუძველი მომცა, თუმცა ამ პერიოდში და ისევე როგორც დაახლოებით 2 თვეში ერთხელ მინიმუმ თქვენ სტუმრობთ საქმიან დილას, რისთვისაც მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. თქვენ გააფრთხილეთ მოსახლეობა, ქვეყნის მოქალაქეები სხვადასხვა გადამდებ დაავადებებთან დაკავშირებით. მათ შორის იყო იგივე ტიპების თემაც. თუ შეგიძლიათ გამოყოთ, რისგან უნდა იყოს ამ პერიოდში უფრო მეტად დაცული მოსახლეობა და რა უნდა გაითვალისწინოს მოსახლეობამ თან იმის ფონზე, რომ როგორც თქვით, მიუხედავად გაგრძელებული ზამთრის სეზონისა, ფაქტიურად გრიპების სეზონიც და დაავადებებიც უკვე გადადის. კი ბატონო, დიდი მადლობა გამიწვევთ დრო, იმიტომ რომ მართალია ხო გრიპების სეზონი, როდესაც ძალიან მასობრივია ხოლმე და უამრავ ადამიანს ემართება, ამისგან განსხვავებით იგივე ტიპების თქო გადაცემადი დაავადებები იშვიათია, შეიძლება ითქვას ძალიან იშვიათია, მაგრამ სამაგეროდ შეიძლება იყოს ძალიან მძიმე. მაგალითად, იგივე ყირიმკონგოს ხელება, რომელიც თქვათ ტიპებს გადააქვთ, ან თქვათ იგივე ლაიმის დაავადება, ბორელიოზი, რომელიც ასევე ტიპებს გადააქვთ. შესაძლებელია თქვათ ისეთ დაავადებები, როგორც ახლა უკვე იყო თქვათ ტულარემის რამდენიმე შემთხვევა,
რომელიც როგორც ტიპებს გადააქვთ, ასევე მღრღნელებია მათი ძირითადი რეზერვუარი ბუნებაში და შეიძლება მღრღნელებით დაბინძურებული ვთქვათ საკვების წანწლით გადაგავცელდეს. ბატონო, ამ საგაზაფხულო, წინა საზაფხულო დაავადებებს, რომელიც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, აერთიანებთ თუ არა რაიმე საერთო ღონისძიებები, რომელიც შეიძლება რჩევის სახით მისცეთ მოქალაქეებს, რომ თავი დაიცვან? ერთი რჩევა ეს არის ვთქვათ იგივე ვინც არის დასაქმებული ვთქვათ ფერმერები, გლეხები მესაქონლეობაში, რომ თანიანთი პირუტყვი სრულად დაამუშავონ არის სპეციალური საშუალებები, ვეტერინარები ამის ვთქვათ კონკრეტულ რჩევას მისცემენ მათ. არის რამდენადაც საკმაოდ ძვირი, იმისათვის რომ მათი ვთქვათ საქონელი დამუშავებული იყოს ან ტიპების საწინააღმდეგო პრეპარატები. მეორე ერთი ჩვენთან მაინც პოპულარული ეს ხელით აცლიან ხოლმე ამ ტიპებს ვთქვათ საქონელს და ჩემი თხოვნა იქნება რომ დაუცველი ხელით ამის გაკეთება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ხელთათმანით უნდა იყოს რაც უფრო ადამიანი ამ დროს დაწესება. კიდევ ერთი რჩევა უკვე ახლა ეს ვინც ბუნებაში გადის ვთქვათ დაიამინდებია უკვე ადამიანები გავლენ ბუნებაში, აი იქაც უნდა დავიცვათ უკვე თავი ტიპებისაგან და არსებობს ეს სპეციალური საშუალებები, მათ თქვათ შეძენა შეიძლება როგორც აფთიაქებში, ასე ვთქვათ აი ტურისტულ მაღაზიებშიც, რომ გამაფრთხობლები, რომელსაც აწერია კიდევაც ვთქვათ, რისგან აფრთხობს ზოგი, ყველაფრისგან აფრთხობს, ზოგი ტიპისგან აფრთხობს, ზოგი ვთქვათ, კოღოსგან აფრთხობს, რომ დასაქმელი შეიძლება დამუშავდეს ამით. ანუ ეს არის ის სპეციალური ნივთიერებები, რომელიც მოკითხვის შემთხვევაში იქნება ეს ჩვენი მოქალაქე თუ ტურისტი, ამ შემთხვევაში აფთიაქებშიც რომ მოიკითხონ, ისინი ამას უპრობლემოდ შეიძენენ, ხო? დიახ. კარგი, უგრმესი მადლობა თქვენ ამ დილის რჩევებისთვის დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე პაატა იმნაძე იყო ჩვენთან კავშირზე. ჩვენ აუცილებლად აღნიშნულ საუბარს და ბატონი პაატას რჩევებს, როგორც ფერმერებისადმი თუ სოფლად ყოფნი საქართველოს მოქალაქეებისადმი დავდებთ სულ მალე ჩვენს ვებგვერდზე და ასევე ცხადია ეს შესაბამისი ვიდეოც იქნება სულ მალე ატვირთული სოციალურ ქსელში. მის მიერ ცხადია ეს ყველაფერი აიტვირთება ანა ლაპიაშვილის მიერ, რომელიც კარგახანია მომზადებულია და ისეთი პროლოგი აქვს. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენთვის მომზადებული, რომ ჩემი და ჩემი უფროსი ვაჟის გუშინდელი სიმღერა ამასთან სადბოა. ამასთან შევდოთ ვერ შევეჯიბრებით. დილამშვიდობის მესამები ჩვენს მაყურებელს. პრინციპში სოციალურ ქსელში ვინც შენი მეგობრობის უპირატესობას იყენებს და ამ ვიდეოს ნახავ და დარწმუნებულია რომ არჩევანს ძალიან მარტივად გააკეთებს. თუმცა ჩემთვის მაინც გამორჩეული ამ შემთხვევაში თარიღი გვაქვს გამოსაყოფი დღევანდელ დღეს 4 მაისი ოდრი ჰეპბერნის დაბადების დღეა 1929 წლის სწორედ ამ დღეს დაიბადა მსახიობი რომლის კინოკარიერაც ახალგაზრდა გოგოს ჰოსპიტალში დაწყებულ პირველ სამუშაოს უკავშირდება. ეს თქვენ წარმოიდგინეთ ისეთი ამბავია. ერთ-ერთი ჯარისკაცი, რომელზეც ჰოსპიტალში მას ზრუნვა უწევდა, ინგლისელი რეჟისორი აღმოჩნდა და სწორედ მან გადაიღო პირველ ფილმში ჰეპბერნი, ოღონდ ეს 20 წლის შემდეგ მოხდა. ამ 20 წლიან შუალედში მას ბალერინობა უნდოდა სცადა კიდეც, მაგრამ სიმაღლე ხელს არ უწყობდა. მეტრი და 70 იყო და ასეთი მაღალი უბრალოდ არ უნდა ყოფილიყო. საბალეტო კარიერა ვერ შედგა, თუმცა მსახიობის კარიერაში მას წარმატება ნამდვილად არ დაკლებია. რომაული არ დადაგები, მისი პირველი ფილმი არ ყოფილა, მაგრამ დარწმუნებულია რომ თქვენ სწორედ ეს ფილმი გაგახსენდათ პირველი, როდესაც ოდრი ჰეპბერნი ვახსენე. პრინცესას როლისთვის უილიამ უალერმა მას სტარაკნების წამის სარეკლამო რგოლში ნახვის შემდეგ გააკეთა არჩევანი და როდესაც ოდრიმ რომაულ არდგებში მიიღო მონაწილეობა, სხვათა შორის სასინჯი გადაღებები უკვე გავლილი ჰქონდა ამისათვის ელიზაბეთ ტეილორს, მაგრამ არჩევანი მაინც მასზე შეჩერდა. ჰეპბერნის ბიოგრაფიაში კიდევ ძალიან ბევრი ფილმი არის. კინოკრიტიკოსები ამბობენ, რომ მაგალითად 60 წიფანისთან მას
მასში შესრულებული მისი როლი სწორედ ჰებერნისთვის იყო შექმნილი. აქაც კიდევ ერთი სხვათა შორის არის როლი მერილინ მონროსთვის დაიწერა და ოდრის მთავარ როლზე დამტკიცების წინააღმდეგ თავად ფილმის ლიტერატურული პირველწყაროს ავტორიც კი იყო. მწერალი ტრუმენ კეპოუტი ძალიან კატეგორიული იყო იმასთან დაკავშირებით თუ ვინ ითამაშებდა მთავარ როლს ამ ფილმში. ასეა თუ ისე, ოდრი ჰებერნი ტიფანისათვის მეხუთედ წარადგინეს ოსკარის პრემიას და თავად ფილმი მე-20 საუკუნის ერთ-ერთ საინტერესო კინოქმნიერებადაც იქცა. და კიდევ ერთი, ესეც არ უნდა გამორჩეს, კიდევ ერთი ფილმი, ჩემი მშვენიერი ლედი. პიგმალიონის კინოეკრანიზაციის გახსენებისას ოდრი წერდა, რომ მას ნახევარი როლი წაართვეს, ამას ვერც შეიძლება მიხვდეთ, რაც გულისხმობ და მიზეზი კი მარტივია. ფილმში სიმღერას არა ოდრი, არამედ პროფესიონალი მომღერალი მარნი ნიქსონი ასრულებს. არა და თავად ოდრის სურდა, რომ თავად ემღერა, თუმცა აი საბალეტო გამოცდილება, რომლის გარშემოც სურდა, რომ მთელი თავის კარიერა აეწყო, ძალიან გამოადგა ამ ფილმში. What about your boast that you could pass her off as a duchess of the embassy? Lovely. მე ვიცი რა შენი და კიდე უამრავი ჩვენი მეგობრის თუ რა ვიცი აი თუნდაც იგივე დედაჩემის და მისი მეგობრების და სხვათა გადაცემა არაჩვეულებრივი ოდრი ჰებერნით გადაწყვიტე საჩემო საშენოც Forbes-ული ინფორმაციები შემოგთავაზოთ ამ არაჩვეულებრივ პიროვნებასთან და მსახიობთან დაკავშირებით ოდრი ჰებერნი სხვათა შორის მხოლოდ ორ ოფიციალურ ქორწინებაში იმყოფებოდა და თანამიმდევრობით ასეა მელ ფერერი და ადრია დოცი აქაც არ უჩიოდა ოდრი გემოვნებას და ბოლოს დანიელი მსახიობი რობერტ ვოლდერსი რომელთანაც ცხოვრების ბოლო წლებიც გაატარა სხვადასხვა წელს ოდრი ჰებერნი მისი ჰელფასი უпростоრად დია ჰელფასი და არა ჰონორარი როგორც ეს დღეს ასე ვთქვათ არის მიღებული ტერმინოლოგიურადაც და ფინანსური თვალსაზრისითაც ჰოლივუდში იყო 150,000-დან 350,000 დოლარამდე. ეხლა დამერწმუნეთ ომი და მშვიდობაში, ეს ომი და მშვიდობა ფილმში სადაც მან მიიღო მონაწილეობა მიღებული ხელფასი 350,000 დოლარი. დღევანდელს არ ვიცი, მაგრამ მოკლედ საკმაოდ სერიოზული თანხა იყო. თუ არ ვშთები ეს იყო 1953 ან 56 წელი. მოკლედ, ჩემი უმშვენიერესი ლედის და სამუდამოდ გამორჩეული ქალბატონის ღირებულება და ქონება შეფასებული გახდათ დაახლოებით 100 მილიონ დოლარად. აღარაფერს ვსაუბრობ, აურაცხელ და ყველა სინჯის ჯილდოებზე, რომელიც ოდრი ჰებერნს აქვს მიღებული სიცოცხლის განმავლობაში. მან 63 წელიწადი იცოცხლა და წარუშლელი შთაბეჭდილება დატოვა მსოფლიოს კინემატოგრაფიაში. არ ვიცი რამდენად იცოდით თუ არა, ეს ბოლო ინფორმაცია, მაგრამ კიდევ მნიშვნელოვანი, რაც ანა ლაპიაშვილის პროლოგს გამოარჩევდა, მისი არაკნების საწინააღმდეგო რეკლამით დაწყებული არაჩვეულებრივი რომაული არდადეგებია, რომელიც მთავრდება მართლა მოკაშკაშე ვარსკვლავის კარიერით. კარგი, კიდევ ერთხელ წარმატებული დღე ყველას. დილა უკვე წარმატებული შედგა, თქვენი აქტივობა სახეზეა. გმადლობთ ყველას ამისთვის, რომ გვისმენთ რადიო ჰერეთზე და რადიო თბილისის საშუალებით და ხართ ჩვენთან ერთად TV პირველზე. მოდი ახლა ვნახოთ ვისველით სპიკერებს დღეს საქმიან დილაში. დილის 8-დან 11 საათის ჩათვლით. თუმცა მანამდე მე მგონი კარგი იქნება რომ ვნახოთ კალენდარი, ხო რა? კიდევ რით არის გამორჩეული. კიდევ რით არის გამორჩეული, მართალია, ანა. ვიდრე გადავალთ დაანონსებაზე ჩვენი სპიკერების და სტუმრების და თემების, მოდი ვნახოთ ოდრი ჰებერნის დაბადების დღის გარდა რით არის გამორჩეული 4 მაისი. 1878 წლის 4 მაისს ცნობილმა გამომგონებელმა თომას ალვა ედისონმა ამერიკაში ფონოგრაფის საჯარო დემონსტრირება მოახდინა. საოცარ მოწყობილობაზე გამომგონებლის და მისი თანაშემწის ხმა იყო ჩაწერილი. პირველ პრეზენტაციაზე მოხდა ცნობილი საბავშვო სიმღერის ჩანაწერის დემონსტრირება სახელწოდებით მერის ჰყავდა ბეკეკა.
1929 წლის 4 მაისს ბელგიის დედაქალაქ ბრიუსელში დაიბადა ცნობილი მსახიობი ოდრი ჰეპბერნი. ის იყო ერთადერთი შვილი ოჯახში. მისი მამა ინგლისელი ბანკირი, დედა კი ჰოლანდიელი არისტოკრატი გახლდათ. ბავშვობაში ოდრი გატაცებული იყო ბალეტით და საკუთარ კარიერას სწორედ ცეკვას უკავშირებდა, თუმცა მოგვიანებით არჩევანი თეატრზე შეაჩერა. 1950 წელს ჰეპბერნმა ბროდვეიზე თავისი პირველი სერიოზული როლი შეასრულა. დამწყებმა მსახიობა კინორეჟისორების ყურადღებაც მიიპყრო. საყოველთაო აღიარება მსახიობს მოუტანა ფილმმა რომაული არდადეგები. გრეგორი პეკთან ტანდემში ბრწყინვალედ განსახიერებულმა როლმა ოდრი ჰეპბერნი მაყურებლის ფავორიტად აქცია. პრინცესა ანა მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში საყვარელ პერსონაჟად იქცა. შემდეგ იყო ფილმები როგორ მოვიპაროთ მილიონი, ომი და მშვიდობა, საუზმე ტიფანისთან და უამრავი სხვა. ბოლო როლი სტივენ სპილბერგის ფილმში 1998 წელს შეასრულა. 1979 წლის 4 მაისს მარგარეტ ტეტჩერი გახდა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. ის იყო მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და ერთადერთი ქალბატონი ამ პოსტზე. ჟურნალისტებმა მას რკინის ლედი შეარქვეს. ტეტჩერის მეტსახელი ასოცირდებოდა მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. პრემიერის პოსტზე ტეტჩერი სამჯერ აირჩიეს, თანამდებობა საბოლოოდ 1990 წლის ნოემბერში დატოვა. Okay, და დაპირებული სტუმრები და სპიკერები, მოდი, ვარ შევყომდებით, ვიდრე ანასთან გადავინაცვლებთ საინფორმაციო ბლოგზე, ვნახოთ რა გველის დღეს საქმიანი დილის განმავლობაში, ვიდრე ქალების ნარატივი დაიწყო. 4 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ნინო გოგელაშვილი, მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახურის უფროსი, ლიკა ქარდავა, პროფერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი, ანა საბახტარაშვილს, ინფრასტრუქტურის მენეჯერთა ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობს. ზაზა აბაშიძესთან სტუმარი ანი ნადირაშვილი ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსი იქნება. სანდრო ლომინაშვილი სოულ ფესტივალის დამფუძნებელი გვესტუმრება დილიდან და უმასპინძლებს საფრანგეთის საქართველოს კომერციული პალატის აღმასრულებელ დირექტორს ეტიენ გაშე მოროს და საფრანგეთის საქართველოს კომერციული პალატის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილეს ნათია ჯავახიშვილს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რაღა თქმა უნდა TV პირველზე. სხვათა შორის, ვიდრე ანა ლაპიაშვილთან გადავინაცვლებთ, ანა, მე ვიცი რომ შენი პირველი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია ეკონომიკის და ბიზნესის კოლაჟთან დაკავშირებით თბილისის ბიუჯეტს და მისი პირველი კვარტლის შესრულებას ეხება თუ ავსტები, ხო? ძალიან საინტერესო დაემთხვა, იმიტომ რომ წეგან შედარებით აქტიურა. დიდად არ არის აქტიური სოციალურ ქსელში. მინდა ყველას ჩვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს დარწმუნებული ვარ, ბევრი მათგანი იცნობს თბილისის მერიის ჩემი აზრით ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, თანამშრომელს, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ყოველთვის იყო ერთ-ერთი გამორჩეული მენეჯერი და ხელმძღვანელი. ძალიან კომუნიკაცია გამომივიდა თემურ ქურხულთან, რომელსაც მივესალმები. მე დარწმუნებული ვარ, რომ მოახლოებულ ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით თუ როგორი უნდა იყოს თბილისი და რითი უნდა იყოს გამორჩეული, ამ გამოცდილების და კალიბრის ადამიანთან საუბრები ამ სტუდიაში ყოველთვის სასიამოვნო იქნება, მით უმეტეს თემურ ქურხული ის ადამიანია, რომელთვისაც მისადაგებულია მთავარი სტატუსი, საქმიანი. ამიტომ საქმიანებზე გავაგრძელოთ ანასაუბარი და გითხარით თბილისის ბიუჯეტთან დაკავშირებით რა ხდება. სანამ თავად თბილისის მერიის წარმომადგენლებს უმასპინძლებ და მათ შორის საამავლო გეგმებთან და მათ ხარჯებთან დაკავშირებით ინფორმაციას მივიღებთ საქმიან დილაში, მოდით გადავხედოთ როგორი იყო ხარჯვითი ნაწილი წინა თვეების განმავლობაში და როგორი იყო თავად შემოსულობები დედაქალაქის ბიუჯეტში. ამასთან დაკავშირებით ბიზნესი ახლებში სულ რამდენიმე წამში. ქალაქის ბიუჯეტში კარგი ამბებია. პირველი კვარტლის შემოსულობების გეგმა გადაჭარბებით 111%-ით არის შესრულებული და ამაჩვენებლის განსაზღვრაში განსაკუთრებული წვლილი სხვა შემოსავლებს აქვს, რაც დივიდენდების, რენტის, სხვადასხვა სახის მოსაკრებლის, ასევე ჯარიმებიდან და საურავებიდან მისაღებ თანხებს მოიცავს. ბიუჯეტის გადასახდელების გეგმა კი 89%-ით შესრულდა.
რაც შეეხება ბიუჯეტის ხარჯვის სტრუქტურას, ყველაზე მეტი თანხა დაიხარჯა სოციალური დაცვის, განათლების, საბინაო კომუნალური მეურნეობის დასაფინანსებლად. ყველაზე ნაკლები კი გარემოს დაცვაზე, კულტურის სფეროზე, ჯანდაცვისა და ეკონომიკურ საქმიანობაზე. კომუნალურ სუბსიდიაზე გათვალისწინებული თანხის 100% დაიხარჯა, საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა აღდგენაზე 98, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაზე 97%, სოციალურ დაცვაზე 97, ასევე ჯანმრთელობის დაცვაზე 77 და ინფრასტრუქტურის ობიექტების მშენებლობაზე ათვისებულია გამოყოფილი თანხის 74%. რაც შეეხება შედარებით დაბალ მაჩვენებლებს, აქ ბიუჯეტის ათვისების მაჩვენებლები გამოირჩევა დაბალი პრინციპში კოეფიციენტებით ისეთ სფეროებში, როგორიც არის კულტურის სფეროს განვითარების ხელშეწყობაზე. თანხის ხარჯვა 58%-იანი ათვისებაა, მხოლოდ გამწვანების ღონისძიებაზე 55%-იანი, ქალაქის განვითარების ხელშეწყობაზე 59%-იანი, განათლების სისტემის რეფორმირებაზე და განვითარებაზე 42%, ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობაზე 24% და 2015 წლის 13 ივნისის სტიქის სალიკვიდაციო ღონისძიებებზე მხოლოდ 1%, ანუ 2.800.000 ლარი იყო გათვალისწინებული და 30.000 ლარი დაიხარჯა მხოლოდ. საპარტნიორო ფონდი კი სადაზღვევო ორგანიზაცია ექსპორტის საკრედიტო სააგენტოს აფუძნებს, დაზღვევის შესახებ კანონში ცვლილებებით სააგენტო გასცემს გარანტიებს საქართველოს მთავრობის მიერ განსაზღვრულ რისკებზე ან და ფორს-მაჟორულ ეკონომიკურ, კომერციულ ან სავალუტო რისკებზე. თავდაპირველად ფინანსური სახსრებისათვის დაახლოებით 20 მილიონი დოლარის მობილიზებაა გათვალისწინებული, რაც შეეხება ვინ შეიძლება უხელმძღვანელოს ექსპორტის საკრედიტო სააგენტოს. კანონპროექტის მიხედვით გადაწყვეტილება მთავრობამ სააგენტოს დაფუძნებიდან 3 თვის განმავლობაში უნდა მიიღოს. სააგენტოს შექმნის, მისი ფუნქციონირების, დაფინანსების და პროდუქტების შესახებ მეტ დეტალებთან დაკავშირებით უკვე ჩვენი ვებგვერდის დახმარებით მიიღებთ ინფორმაციას. გამორიცხული არ არის, რომ მოხდეს ბუნებრივი აირის ტარიფის გაძვირება. ამის შესახებ ვიცე-პრემიერმა ენერგეტიკის მინისტრმა კახაკალაძემ ბუნებრივი აირის ტარიფის შესახებ დასმული კითხვის საპასუხოდ განაცხადა. გაზის სექტორში მოქმედმა კომპანიებმა ბუნებრივი აირის ტარიფის გადახედვის მოთხოვნით CEMEX დაახლოებით 2 თვის წინ მიმართეს. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ კი მათი სატარიფო განაცხადის საფუძველზე საჯარო ადმინისტრაციული წარმოებები დაიწყო. არის ორი მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეს არის კომპანიების მიერ განხორციელებული ინვესტიციები და მეორე კომპონენტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს არის ლარის და დოლარის ურთიერთობა. მოლოდინებს რაც შეეხება, დაველოდოთ, არ არის გამორიცხული, რომ მოხდეს ბუნებრივი აირის ტარიფის გაძვირება. თუ რამდენით როგორ, ამაზე მარეგულირებელი კომისია მუშაობს და გვეცოდინება. შეიძლება არც მოხდეს გაძვირება. შესული არის CEMEX-ში განცხადებები, მე რამდენადაც ვიცი თვითონ CEMEX-ში მოხდა ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტირება, პასუხის გაცემა და ველოდებით CEMEX-ის გადაწყვეტილებას. პროექტ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების პირველი ფაზის დასრულების ღონისძიება უკვე შედგა და ამ პროექტის ფარგლებში გაეროს განვითარების პროგრამამ და შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტომ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად დუალური განათლების სისტემას მხარი დაუჭირა. საპილოტო პროექტი საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელშეწყობით 4 რეგიონში ხორციელდება. პროექტი უზრუნველყოფს კერძო სექტორისათვის ფერმერულ მეურნეობაში ახალგაზრდების აქტიურ ჩართვას, ამასთან რეგულარულად კადრების განახლებას, გადამზადებას და კვალიფიკაციის ამაღლებას. დუალური სწავლების ფორმა ჩვენი აზრით არის ყველაზე გამართლებული იმ პირობებში, როდესაც ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ გვაქვს განათლების სისტემისა და შრომის ბაზრის ურთიერთკავშირის სირთულეები. ანუ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ მიღებული აქვს განათლება, ასე ვთქვათ, ვერ ახერხებენ, რომ ინტეგრირდნენ შრომის ბაზარში. ფაქტიურად დუალური განათლება არის გარანტია თავიდანვე პრაქტიკულად იმისი, რომ სტუდენტს პროფესიულ განათლებაში იქნება უმაღლესი, ექნება ის უნარები სწორედ, რაც სჭირდება დამსაქმებელს და განსაკუთრებით ჟურნალისტების შემთხვევაშიც ფაქტია, რომ ძალიან ამართლებს, ესე იგი, ერთობლივად სწავლა და მუშაობა. პროექტი, რომელიც საპილოტო იყო, რომელიც ხორციელდება საქართველოს ფერმერთა ასოციაციის მიერ, რომელიც დაფინანსებულია გაეროს განვითარების პროგრამის და შვეიცარიის განვითარების სააგენტოს მიერ, გულისხმობს სამუშაოზე
დაფუძნებულ სწავლებას, რაც თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ საქართველოში დარგს, რომელსაც განვითარება ჭირდება, ეყოლება პროფესიულად გადამზადებული მაღალკვალიფიცირებული კადრები. დღეს გვაქვს უკვე ფაქტიურად 1 წლის შეჯამება. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი და წარმატებული პროექტი იყო, როგორც საპილოტო, თუმცა ძალიან ბევრი გამოწვევა იქნება იმასთან მიმართებაში, თუ როგორ გაგრძელდება მას შემდეგ, რაც საპილოტო პროექტი დასრულდება. საპარტნიორო ფონდი 5 მილიონ 400.000 ამერიკული დოლარის ოდენობის ინვესტიციას განახორციელებს. ფონდმა ხელი ამასთან დაკავშირებით შეფასე ლოპოტა ინვესტმენტთან პარტნიორთა შეთანხმებას მოაწერა, რომელიც ლოპოტას ტბაზე არსებული სასტუმროს გაფართოებას ითვალისწინებს. თავად ამ ღონისძიებას პრემიერ-მინისტრიც დაესწრო. სასტუმრო კომპლექსის გაფართოება კი ითვალისწინებს დამატებით 85 სასტუმრო ნომრის განთავსებას, ადმინისტრაციულ შენობას, 300 ადგილიან საკონფერენციო დარბაზის დამატებას, შატოს, რესტორანს, კაფე-ბარს, ფიტნეს კლუბს, დახურულ და ღია ცურავ აუზებს და როგორც პრემიერმა განაცხადა ამ ინფრასტრუქტურის დათვალიერებისას გაფართოების შემდეგ მრავალფუნქციური კომპლექსი კიდევ უფრო მეტი ტურისტისათვის გახდება მიმზიდველი. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი ტყიბულში წლიურად საშუალოდ 85,000 ტონა ქვანახშირის გადამუშავებას და კოქსის წარმოების დაწყებას გეგმავს. კომპანიაში Forbes-თან საუბრისას ამბობენ, რომ კოქსის მიღება თანამედროვე ტექნოლოგიით მოხდება, პროექტი კი მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ პოლონელ პარტნიორებთან ერთად განხორციელდება. GIG თავდაპირველად ბაზარზე იმპორტირებული კოქსის შემცირებას ადგილობრივით გეგმავს, თავად პროდუქცია კი ფეროშინოდნებების წარმოებაში გამოიყენება. ინდუსტრიულ ჯგუფში ინვესტიციის სავარაუდო მოცულობას ჯერჯერობით ვერ ასახელებენ. წარმოებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ კი საწარმოო ხაზის გამართვას დაახლოებით 1 წელი უნდა დასჭირდეს. ბაზარზე კოქსის ფასს მზარდი ტრენდი აქვს და არის შანსი, რომ მისი წარმოება საქართველოში გავავითაროთ. დღეს მასზე მოთხოვნა იმპორტირებული პროდუქციით კმაყოფილდება და გსურს, რომ ის ადგილობრივით ჩავანაცვლოთ, ამბობს GIG-ის გენერალური დირექტორის მრჩეველი ლევან ვეფხვაძე. უცხოეთის სიახლეებსაც უნდა გადავხედოთ და დიდი ბრიტანეთის ბრექსიტის ამბები ვფიქრობ მნიშვნელოვანი იქნება. ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის თაობაზე მოლაპარაკებების პროცესში ევროკომისია დაჟინებით მოითხოვს, რომ დიდმა ბრიტანეთმა ევროკავშირის წინაშე ნაკისრი ყველა ფინანსური ვალდებულება შეასრულოს. ამასთან დაკავშირებით თავად ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებულ რეკომენდაციებში აღნიშნული. დიდმა ბრიტანეთმა ევროკავშირში წევრობის დროს ფინანსური ვალდებულებები აიღო. ფინანსური ვალდებულებები კი სრულად უნდა შესრულდეს. ეს ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის თაობაზე მოლაპარაკების მნიშვნელოვანი დეტალი იქნება აღნიშნულია ამ დოკუმენტში. ევროკომისია აღნიშნავს იმასაც, რომ საუბარია ერთიან ფინანსურ ანგარიშწორებაზე, რომელიც დიდ ბრიტანეთსა და ევროკავშირს შორის ყველა ფინანსურ ვალდებულებებს ეხება. აღნიშნული ეხება როგორც ევროკავშირის ბიუჯეტს, ევროპის საინვესტიციო ბანკს, ასევე ევროპის ცენტრალურ ბანკს, ევროპის განვითარების ფონდს და სხვა ფონდებს, როგორიც არის მაგალითად თურქეთში დევნილდებისათვის განკუთვნილი ფონდი, აღნიშნავენ ევროკომისიაში. Hugo Boss-ის წმინდა მოგება მიმდინარე წლის პირველ კვარტალში 25%-ით გაიზარდა. კომპანიამ ჩინეთსა და დიდი ბრიტანეთის ძირითად ბაზრებზე გაყიდვების ძლიერი ზრდა დააფიქსირა, თუმცა გაყიდვების შემცირდა. შეერთებულ შტატებში კომპანიის მოგებამ კი 48 მილიონი ევრო შეადგინა. რაგიო უკრაინამ ევროპიდან ბუნებრივი აირის იმპორტი თითქმის ორჯერ გაზარდა. იანვარ-აპრილში ამ აჩვენებელმა 4,8 მილიარდი კუბური მეტრი შეადგინა. უმნიშვნელოდ 1.5%-ით გაიზარდა ქვეყანაში ბუნებრივი აირის მოპოვებაც. ყველაზე დიდი რაოდენობის ბუნებრივ აირს უკრაინა სლოვაკეთიდან იღებს. საერთაშორისო ენერგეტიკულმა სააგენტომ თავისი პროგნოზით მსოფლიოში ნავთობის რეზერვების შესაძლოა მიმდინარე წელს რეკორდულად დაბარ ნიშნულამდე შეამციროს. სააგენტოს ინფორმაციით ნავთობის ახალი რეზერვების აღმოჩენა 2016 წელს 2.9 მილიარდ ბარელამდე შემცირდა. ორგანიზაცია ნავთობის ტრადიციულ სექტორში ინვესტიციის შემცირებაზე მიუთითებს. ჩინურმა ჰოლდინგმა ლონდონის ყველაზე მაღალი და უჩვეულო ფორმის ცათამბრჯენი შეიძინა.
Leiden Hall building-ი შენობის სიმაღლე 224 მეტრია და 46 სართულისგან შედგება. მასში რამდენიმე საერთაშორისო სადაზღვევო კომპანიის ოფისი, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი და მომსახურების სფეროს კომპანიაა განთავსებული. თავად შენობის გაქირავებიდან წლიური შემოსავალი კი 40 მილიონ ფუნტს აღემატება. ახლა კი დროა დღევანდელ დღის წესრიგს გადავხედოთ, თუ რა ხდება საქართველოში ბიზნესის და ეკონომიკისათვის საინტერესო მიმართულებებზე და დილის 9 საათიდან მთავრობის ადმინისტრაციაში მინისტრთა კაბინეტის წევრები უნდა შეიკრიბონ. 29 საკითხი ექნებათ დღეს მთავრობის სხდომაზე განსახილველი მთავრობის წევრებს. 11 საათზე კი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ბაღში გაიმართება პროექტის ქალაქი ბიბლიოთეკა პრეზენტაცია, რომელსაც თბილისის მერი, პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი, TBC ბანკის დამფუძნებელი და ელექტრონული წიგნების სახლ საბას დამფუძნებელი გაუწყობიან. 11 საათზე ასევე საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ზაზა სოფრომაძე გეგმავს, რომ განახლებული კლინიკის ამტელ ჰოსპიტალის გახსნას დაესწროს. 14 საათზე კი ქუთაისში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარმომადგენლები საჯარო განხილვას თვითმმართველი ერთეულების წარმომადგენლებთან, არასამთავრობო და სამოქალაქო სექტორთან და მედიასთან ერთად გამართავენ. თემასთან დაკავშირებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ მუნიციპალიტეტებში ჩატარებული აუდიტების შედეგად გაცემული რეკომენდაციები სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ახალი ინოვაციური ვებ-პლატფორმის ბიუჯეტის მონიტორინგის შესახებ. 19 საათზე კი თბილისი მარიოტში გაიმართება პრეზენტაცია მომღერალი ღვინო, რომლის მიზანია ქართული ტრადიციების ექსპორტი მსოფლიოში. პრეზენტაციას აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები უნდა დაესწრონ. მე ახლა უკვე გიორგისთან მაქვს კითხვა მომღერალ ღვინოსთან დაკავშირებით. გიორგი, შენ როგორ ფიქრობ, ღვინო ამღერებს თუ თავად ღვინო მღერის? არა, ღვინო ამღერებს, ის თავადაც მღერის დამერწმუნეთ. და ორივეს სჭირდება შესაბამისი ბახუსი, საიმისოდ რომ ერთით შეიგრძნო და მეორეც. თუმცა აი მეორეს ღვინის სიმღერა სამ შემთხვევაში ლამის პირველივე ჭიქიდან გრძნობ. ეხა ისედაც ისეთი ამინდია ალაპარო ლამის ნახევარი თბილისი და იმაზე ნახევარზე მეტი საქართველო მზად არის რომ ეხა ჭიქას მოგიტოს ხელი და მოდი საქმიანი დილა ვარ და საქმიანი დღე უსურვოთ ადამიანებს და არა მიჭახუნებები დილიდან, რომელსაც ხვალ საღამოდან, ანუ პარასკევს საღამოდან მშვენივრად გაუძღვებიან. ანა ოპიაშვილი სულ მალე რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება, იგი აბსოლუტურად მართალი იყო. 29 საკითხი და საკითხები დღეს დილით უკვე ცნობილი იყო რა იქნება მთავრობის თომაზე, ჩვენ არ ვაგზავნით. რეპორტერს მთავრობის თომაზე, რადგან რესურსის ხარჯვა იმაზე ეგრეთ წოდებულ ლატარეაზე ჩამოვლენ თუ არა სპიკერებად მინისტრები მთავრობის ხდომის შესაბამის ადმინისტრაციულ ბლოკში, სადაც ხდება ანგარიში მედიის წინაშე, საკმაოდ რთული ამ ლატარიაში მონაწილეობა, მე კი ამ ლატარიაში მონაწილეობას არ ვაპირებ, მე მსურს სწორუპოვარი ინფორმაციები და აუცილებლად ამ 29 საკითხიან მთავრობის ხდომას ცხადია ჩვენ ძველებურად გავარჩევთ. მოდი ახლა გავიდეთ რეკლამაზე, შემოსავლების დროა TV პირველზე. გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით და სულ მალე რამდენიმე წუთში უკვე დაგიბრუნდებით საინტერესო სტუმრებით. 2017 წლის იანვრიდან მარტის ჩათვლით აღსრულების ეროვნულ ბიუროში მხარეებს შორის მორიგების და განაწილების მაჩვენებელმა 183 ერთეული შემთხვევა შეადგინა. ამ საანგარიშო პერიოდში უკანონო მფლობელობიდან ქონების გამოთხოვის საქმეებიდან მორიგები დასრულდა 37 შემთხვევა და შესაბამისად იძულებით გამოსახლება არ განხორციელებულა. სტატისტიკური მონაცემები საკმაოდ ბევრი გვაქვს ამ ბოლო პერიოდთან დაკავშირებით. უფრო მეტ დეტალს და მეტ საინტერესო ინფორმაციას ნინო გოგელაშვილი მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახურის უფროსი გაგვიზიარებს. მოგესალმებით ქალბატონო ნინო, მადლობა რომ ჩვენთან ერთად. 183 შემთხვევა საკმაოდ დიდი მაჩვენებელია, რაც წინა ახალ ამბებს გადავხედე თქვენს ვებგვერდზე. რას უკავშირდება პირველ კვარტალში ეს მაჩვენებელი, ან თქვენ რა შეგიძლიათ გამოყოთ და საიდან მივიღეთ ეს რიცხვი? კი ბატონო, გეტყვით რომ აღსრულების ეროვნული ბიურო ახდენს გადაწყვეტილებათა შესრულებას. გადაწყვეტილების შესრულების პროცესში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ჩვენი მიზანია რომ დავიცვათ მხარეებს შორის ბალანსი, რაც იმას გულისხმობს რომ გადაწყვეტილება შესრულდეს ორივე მხარისთვის მისაღები პირობებით და ამისთვის მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახური აქტიურად მუშაობს. მხარეთა ინტერესების დაცვის მენეჯერები მუშაობენ მხარეებთან, აწარმოებენ შეხვედრებს, მოლაპარაკებებს და დამატებით სამსახურში დღეს უკვე არიან სოციალური მუშაკებიც.
სოციალური მუშაკების ზუსტად იმ მიზნისთვის შეიქმნენ სამსახურში, რომ ისეთი რთული კატეგორიის საქმეები, როგორც არის თქვათ გამოსახლება, აქტიურად იყვნენ ჩართულები და მოახდინონ მუშაობა და რაში გამოიხატება მათი მუშაობა. ისინი მხარეებთან მუდმივ კონტაქტზე არიან, ახდენენ მოვალის თანადგომას, ესე ვთქვათ, თუ საჭიროა სხვადასხვა თანადგომის ქსელებსაც მიმართავენ რაიმე ტიპის დახმარებისთვის. შეიძლება მაგალითად სხვადასხვა სოციალური პროგრამები, რომელიც სახელმწიფოს აქვს და ეს არ იცოდნენ, უბრალოდ არ ქონდეთ ინფორმაცია ამის შესახებ, ყველა ტიპის ინფორმაციას აწვდიან. გარდა ამისა, მაქსიმალურად ცდილობენ, რომ დაეხმარონ, როგორც ფსიქოლოგიური კუთხითაც ხდება აქ დახმარება, რადგან ძირითადად ბოლომდე ყველას გაცნობიერებული არ აქვს, თუ რა საკითხთან აქვს საქმე, რაში მდგომარეობს და რაღაც თითქოს ბოლომდე არც იციან, რასთან აქვს საქმე. არ ჯერათ რომ შეიძლება ამ რეალობის სწორად თქვით, რომ შეიძლება რაღაცა ბოლომდე არ ჯეროდეთ და რაღაც ყველა ისე უდგება, თითქოს არ ხდება ეს და რეალობა არ არის. არ დაიჯერონ, ანუ რაღაცა დრო დასჭირდება ამას რა, იმიტომ რომ, ავიცი ხა, სხვა დანიშნულება აქვს. და ზუსტად ამიტომ სოციალური მუშაკები, ანუ როცა რაღაცა გადაწყვეტილებას იღებ, უნდა იცოდე მაქსიმალური რისკი რა არის, რის წინაშე შეიძლება დადგე და მე ეს არ ქონდეს, მაგალითად აღსრულების ეროვნულ ბიუროს არ ედავებოდე იმას, რომ მე რო გამოსასახლებელი ვარ, შენი ბრალია. გავიგე, მაგრამ ამ შემთხვევაში კითხვა ნინოსთან კი არ არის, ან მე და შენ ახლა რაზეც ვჯელობ, ეს არის აღსრულების ბიურო და მეორეს მხრივ ეს არის რაღაცა თქვი თანადგომის პროგრამა, რომელიც მიდის კონკრეტულ ადამიანთან მიმართებაში და ეს რაღაცა ერთმანეთში არ ჟდება რა, ეს სწრაფად, ანუ რაღაცა მე მგონია დრო უნდა და სტატისტიკა პოზიტიურია, ნინო ამას უნდა დავშირები. რაც უკვე სოციალური მუშაკების დაემართენ საქმეებში მხარეთა ინტერესების დაცვის მენეჯერები მუშაობენ, საგრძნობლად მომატებულია მორიგება, რაც იმას გულისხმობს, რომ ერთმანეთთან შეთანხმებით ახდენს მხარეები ურთიერთშეთანხმებით ხდება გადაწყვეტილების შესრულება და ასევე რაც ვიგულისხმე, რომ აი ეს მუშაობას წევენ სოციალური მუშაკები ნებაყოფლობით ხდება გადაწყვეტილებათა შესრულება. და რაც თქვენ ახსენეთ ახლა, რომ თქვათ აღსრულების ეროვნული ბიუროს ძირითადი საქმიანობა, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილების შესრულება, ამისათვის მნიშვნელოვანია ასევე საზოგადოებაში ცნობადობის ამაღლება, ხო? სამართლებრივი შეგნების უფრო მაღალ დონეზე აყვანა, იმიტომ რომ ყველა მიცოდეს თავისი უფლებები, რა აქვს, რა არის შესაძლებელი ჩვენთან, მაგალითად, ყავს ორი მხარე, როგორც იცით, როგორც კრედიტორმა, როგორ მოითხოვოს დარღვეული უფლების აღდგენა, რაც ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია, ასევე მოვალესაც უნდა ქონდეს ინფორმაცია, როგორ შეასრულოს ესა თუ ის ვალდებულება. მაგალითად, დღეს კანონმდებლობა იცნობს განწილვადებას, ანუ თანხის ეტაპობრივ გადახდას. ამ ხრივაც იმ შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტი გვყავს ერთი მხარე, თვითონ აღსრულების ეროვნული ბიურო იღებს გადაწყვეტილებას და საკმაოდ მაღალია განწილვადების შემთხვევების, როდესაც თანხმდებით და ეტაპობრივ გადახდას საშუალებას ვაძლევთ. მაღალია, ლაპარაკი გოდიში რა ნინოსთან ეს კითხვა. ნანას მიერ ნახსენები 2017 წლის იანვრიდან მარტის ჩათვლით, ნინო. 183 შემთხვევა საიდანაც მორიგებით არის დასრულებული 37 кейსი. ეს მორიგებაზე, რაც არის დასრულებული, აი ეს შესავალში. ეს სტატისტიკა ამ შემთხვევაში, ანუ აქ არის პრინციპში საუბარი, რომ გამოცხადებული აუქციონი შეწყდა 37 შემთხვევაში და მარტივად რო ვთქვა, აღარ მოხდა ქონების რეალიზაცია. აღარ მოხდა ქონების რეალიზაცია, იმიტომ რომ მხარემ შეასრულა ვალდებულებები. ეს სტატისტიკა პირადად თქვენთვის ტრენდიდან გამომდინარე, დადებითია? დიახ, ეს სტატისტიკა. ეს არის მზარდი სტატისტიკა. კი ბატონო, მორიგებების მზარდი მორიგებაში ხედავ მხოლოდ კარგს. თან ისიც უნდა აღინიშნოს, რომ კრედიტორთა ნაწილი დღეს უკვე რაღაც შეცვალეს თავიანთი მიდგომები, მათ შორის საფინანსო კომპანიებმაც და ისინიც თანხმდებიან ეტაპობრივ გადახდაზე ვალდებულების შესრულებისთვის მოვალეებს რაღაცა უფრო მეტი საშუალება მისცენ და ამ მხრივ ნამდვილად პოზიტიური ნიშნები გვაქვს და ესე თქვენი კითხვის ჯერია. დავასრულებ. უკვე დაასრულე? არა, დავასრულებ. ბოდიში. ან რამდენად არის ამ შემთხვევაში ისეთი საქმეები, სადაც მორიგების თქვათ საშუალება რჩება და დაახლოებით რა ვადას აძლევს აღსრულების ეროვნული ბიურო, რომ მორიგებას ანუ ეხლა გონივრული ვადები არსებობს, როცა ანუ დარღვევა როცა იწყება პირობების, სანამ აღსრულების ეროვნულ ბიურომდე მივა საქმე, დარწმუნებული რომ რაღაცა შუალედი არსებობს, როცა ანუ თვითონ გამოსწორებამდე რჩება დრო. თქვენ კიდევ რაღაც ვადას უმატებთ. რამდენი არის ეს და რამდენად გონივრული არის თქვათ იგივე მოვალისათვის ამ შემთხვევაში კიდევ ეს დამატებითი ვადები მიცემა.
სულ თავიდან რომ დავიწყოთ, მანამ სანამ საქმე მოხდება აღსრულების ეროვნულ ბიუროში, საკმაოდ ბევრი ინსტანციას გადის, საჭიროა სასამართლო გადაწყვეტილების მოპოვება. მეორე მხრიდან რო შევხედოთ, ვისაც ამ შემთხვევაში კრედიტორის მხრიდან რო შევხედოთ, ხო? მიმდინარეობს ეს საკითხი, ამიტომ ეს ყველაფერი მოიცავს გარკვეულწილ ვადას, როგორც კრედიტორისთვის, ასევე მოვალისთვის, რომ თუ რაღაც შეთანხმება უნდათ ერთმანეთში, აღსრულების ეროვნულ ბიუროს ჩართვამდეც მოახდინონ. მაგრამ მას შემდეგ, რაც უკვე აღსრულების ეროვნული ბიურო ერთვება და ეს არის პირველი ნაბიჯი, რომელსაც აღმასრულებელი დგამს, რომ კიდევ ერთხელ მოვალეს უგზავნის გაფრთხილებას გადაწყვეტილების ნებაყოფლობით შესრულებაზე. ამას გულისხმობს ამ გაფრთხილების ვადა კანონით არის გაწერილი და არის სხვა კატეგორიის საქმეებზე სხვადასხვა, მაგალითად თანხის გადახდევინების კატეგორიაზე არის 7 დღიანი ვადა, გამოსახლების შემთხვევაში არანაკლებად 10 დღიანი ვადა გვაქვს, ანუ მიბმულია იმის მიხედვით თუ რა კატეგორიის საქმესთან გვაქვს საქმე. და ამის შემდეგ უკვე იწყებს კანონით გაწერილ პროცედურებს, რომელიც მოიცავს ქონების მოძიებას, აღწერა დაყადაღებას, შემდგომ შეფასებას და იმის მიხედვით რა პროცედურა ჭირდება საქმეს, არის ეს ვადები ყველა კონკრეტულად ეხლა რამდენად დაწვრილებით ჩამოვთვალოთ, მაგრამ ყველა პროცედურა თავის ვადას მოიცავს და უკვე ამ პროცესის განმავლობაში იმის პარალელურად, რაც აღმასრულებელი თავის საქმიანობას ეწევა, შესაძლებელია მოითხოვონ მხარეებმა მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახურის ჩართვა, კონდეთ მზაობა, სურვილი რომ რაღაც შეთანხმებაზე მიაღწიონ და ამის პარალელურად ხდება ეს ყველაფერი. ანუ არ უნდა იქნეს გაგებული ისე რომ კრედიტორის მოთხოვნა რაღაცა ჩერდება და მხარეთა ინტერესების ჩართულობის პერიოდში არ ხდება, არამედ იმის პარალელურად რაც საახსოვებო მოქმედებები მიმდინარეობს ეს პროცესის რომ მოხდეს მხარეებს შორის ნებაყოფლობით ვალდებულების შესრულება ან რაღაცა შეთანხმებაზე მიღწევა. ანუ გამწრო რამდენიმე სტრუქტურა არის აღსრულების ეროვნული ბიუროდან ამ შემთხვევაში ჩართული. რა არის მათი ინსტრუქტაჟის მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში? როგორ ნაწილდება მათი უფლება-მოვალეობები და შესაბამისად საბოლოო ჯამში როგორი მიდგომით ხდება ამ ყველაფრის განაწილება. აღმასრულებელი არის ის პირი, რომელიც საქმეს აწარმოებს და აწარმოებს კანონის დაცვით, იმიტომ რომ კაცრად არის გაწერილი ეს რეგულაციები და იგი არ არის უფლებამოსილი შეასრულოს რაიმე ისეთი ქმედება, რაც კანონით არ არის გათვალისწინებული და უკვე აი ამ პროცესში განსაკუთრებულ შემთხვევებში, ყველა შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს არ ხდება და როგორც აღვნიშნეთ, თუ მხარეებსაც აქვს სურვილი, ერთვება მხარეთა ინტერესების დაცვის მენეჯერები. თუ საქმე გვაქვს ისეთ მოწყვლადი ისინი არიან ჩვენი თანამშრომლები, მაგრამ არა ვთქვათ აღმასრულებლები, არამედ უშუალოდ ამ დეპარტამენტის ამ მიმართულებით. ასევე სოციალური მუშაკებისთვის გვაქვს გაწერილი რაღაცა მოწყვლადი ჯგუფი. ნინო, სოციალური მუშაკები ჯანდაცვას წარმოადგენენ თუ თქვენი თანამშრომლებიც? ჩვენი თანამშრომლები არიან ეს სოციალური. თქვენთან მოიყარა ამ ყველაფერმა ჩვენთან არიან სოციალური მუშაკები და მათ სპეციალურად მოწყვლადი ჯგუფები არის გაწერილი, ვთქვათ, თუ სოციალურად დაუწყოთან გვაქვს საქმე მრავალშვილიანებთან და სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფებთან უკვე სოციალური მუშაკიც ერთვება ამ პროცესში. და ეს ყველაფერი ესე ვთქვათ რაღაც სინქრონულად ერთმანეთის პარალელურად მიმდინარეობს, ისე რომ რა თქმა უნდა კრედიტორის მოთხოვნა არ უნდა შეილახოს და უპირველესი ალბათ მაინც არის რახან კრედიტორი არის ის პირი, ვისი მოთხოვნას და ვისი დარღვეული უფლების აღდგენაც უნდა მოახდინოს აღსრულების ეროვნულმა ბიურომ და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი და ამის პარალელურად დავეხმაროთ მოვალესაც, რომ შეასრულოს მან ვალდებულება მისთვის მისაღები პირობებით და ყველა ის თქვათ წინადადება რაც აქვთ მხარეებს ერთმანეთთან შეთანხმების მიღწევაში დავეხმაროთ ამის რეალიზება მოახდინონ. იმისთვის რომ ორივე მხარისთვის სასურველი შედეგი დადგეს პრინციპში აღსრულების ეროვნული ბიურო გარდა სასამართლოსიდან მთელი მოლაპარაკების პროცესზე რომელიც წინარე არსებობს კიდევ ერთ შანსს აძლევს ამ პროცესის დასრულებას. ნინო გოგოლაშვილს დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. მე პირადად ძალიან ბევრი რამ გავიგე და სიახლე მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახურის უფროსი სტუმრობდა დღეს დილიდან. მადლობა მას სტუმრობისთვის და ქართული ღვინო ეს სხვა თემაზე გადავალ ახლა და ამის მხოლოდ ამ სიუჟეტის წარდგენის შემდეგ გავაცილებ ნინოს. ქართული ღვინო ავსტრიის დედაქალაქში. კი ბატონო, არ მოგესმა ზაფხულიდან ქვევრის ღვინის ჩამოსხმა და რეალიზება უკვე ვენაში დაიწყება ავსტრიის დედაქალაქში. ქართველი სომელიეს ავსტრიული გამოცდილება ნახეთ ნინო კვინტრაძის მორიგ სიუჟეტში ვენიდან.
ეს არც თელავის და არც ყვარლის ეზოა. არც ამ ქვევრების მფლობელი არაა კახელი მეღვინე. ქვევრები კი ნამდვილად კახურია და ევროპის შუაგულში, ვენაში, ჰაულსბერგენის ქუჩის პირველ ნომერშია განთავსებული. სწორედ ამ ქვევრებში ზაფხულში ვენაში დაწურული ღვინო განთავსდება და ევროპელებს თავს ქვევრის ბრენდის ქვეშ გააცნობს. ავსტრიაში უკვე წლებია ქართულ ღვინოს პოპულარიზაციას 35 წლის ბუთა დოლიძე უწევს. რამდენიმე თვეში კი საქართველოდან შეგროვებულ ღვინოს საკუთარ წარმოებასაც დაუმატებს. ჩემი გადაწყვეტილება რომ ქართული ქვევრი და ქართული წარმოების ღვინო ამათვის გამეზიარებინა. ამ გადაწყვეტილების მიღებისთანავე დამიდგა ავტომატურად სახელმწიფო გვერდში და მომცა იმის საშუალება, რომ მე აქ დავუშვათ აქაური ევროპული ღვინოების შემოსწავლა. ამის მერე ჩავედი საქართველოში, გავშინჯე 50-ზე მეტი ქართველი მცირე მეწარმის ღვინო და 7 მეღვინე ნის ღვინო წამოვიხე. ქართული ღვინო დღეს ვენის 10-მდე რესტორანსა და მაღაზიაში იყიდება, რაც ჩვენი რესპონდენტის აზრით პოტენციალთან შედარებით საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია. ამის მიზეზად ბუთა დოლიძე ცნობადობის ნაკლებობას ასახელებს. როდესაც ქვევრზე მიდის საუბარი და ქვევრის ღვინის დაყენებაზე, ძალიან შრომატევადი არის. ძალიან დიდ რისკებთან არის ეს დაკავშირებული. რა თქმა უნდა და ეს ყველა გლეხმა და მეღვინე მიცის. ამიტომ ავტომატურად ერთი და იგივე ჯიშის, ერთი და იგივე ვენახიდან ორი ღვინო რო ავიღოთ, ერთი ევროპულად დაყენებული და ქვევრში დაყენებული, 5ჯერ თუ არა 3ჯერ 4ჯერ ძვირია. ეს ძალიან რთული არის ამისი ახსნა. ვინც დაუშვათ არ იცის რა არის ღვინო. მანამ სანამ კი ქართული ღვინის პოპულარიზაციას დაიწყებდა ბუთა დოლიძემ ვენაში სომალიეს კურსები გაიარა. ამბობს, რომ მსგავსი ვიწრო სპეციალობის დასაუფლებად ვენაში ბევრი შესაძლებლობაა. ღვინის ამოცნობა მისი ფერიდან იწყება, შემდეგი მისი არომატია. სუნის მიხედვით გამოიცნობა რა ყურძენზეა დამზადებული ღვინო და როგორ ნიადაგზე გაიზარდა ის. ბოლოს კი სომალია მის გემოსაც სინჯავს. დღეს ჩვენ სინჯავთ ავსტრიაში შტაერმარკში დაყენებულ ქვევრის ღვინოს. საკმაოდ კარგად დაბალანსებული ღვინოა, რომელსაც აქ შაქარი მიახლოებით 2-3 ჟავიანობა, ტანინები ძალიან უხდება შაქრის შემადგენლობას და შეგვიძლია ძალიან თამამად თევზთან და ნებისმიერ ქართულ კერძთან მივირთვათ. მეგობრებისგან ნაჩუქარ ქვევრებში ქართული ღვინოს შემოდგომაზე ჩაისხმება. პირველ ეტაპზე კი ევროპულ ბაზარზე 100 ლიტრი ქართული ტექნოლოგიით დაყენებული ღვინო გამოჩნდება. ბრუნდებით თავპირველზე ვიყურებთ უпростоროდ აწი უკვე კიდევაც გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM 102.8 და FM 93.5. თავპირველზე ახალი ამბების დროა ბიზნესის და ეკონომიკის შესახებ, ყველაზე მნიშვნელოვანი და საერთოდ ნებისმიერი პოლიტიკის განსაზღვრელი. ყოველ შემთხვევაში ეს არის ბიზნეს მედია საქართველოს მთავარი მოტო. ანა ლაპიაშვილს უსმენთ საკმაოდ საინტერესო ინფორმაციით. დარწმუნებული ვარ, ის ასევე შეეხება ზურაბ ბალავიძის გუშინდელ საკმაოდ ფართო შეხვედრას სამშენებლო სექტორთან და ეს არ იყო მხოლოდ ინფრასტრუქტურის მშენებელთა მშენებლები, ასე ვთქვათ, ასოციაციის შეკრებაზე თითქმის ყველა დეველოპერმა და ასევე ინფრასტრუქტურის მშენებელმა მოიყარა თავი. ანა გისმენთ. ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემების მაყურებელი გუშინვე იყო საქმის ყურში მიმდინარე სიახლეებზე, თუმცა აუცილებლად კიდევ ერთხელ უნდა დაუბრუნდეთ ამ საკითხს და აუცილებლად დაუბრუნდებით ინფლაციის თემას, რომელიც გიორგი შენ შესავალში ახსენე და ყველა მიმართულებასთან დაკავშირებით ცალ-ცალკე მოგაწვდით დამატებით ინფორმაციებს ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეების უკვე მეორე ნაწილში და სულ რამდენიმე წამში.
კულტურის მინისტრი სამშენებლო სექტორში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით აკეთებს აქცენტს და აღნიშნავს, რომ სექტორი უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში. თუმცა დღეს ამ მიმართულებით რეალური პრობლემები არსებობს, რაც დროულად უნდა გადაიჭრას. როგორც მინისტრი ალავიძე ამბობს, უარყოფითი ბალანსის გარდა სამშენებლო ბიზნესის წარმომადგენლებს ურთიერთობა უჭირთ თავად ბანკებთანაც. გარდა ამისა, დასარეგულირებელია მისივე თქმით სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებული საკითხებიც. ერთ-ერთი თემა, რომელზეც ასევე გუშინდელ შეხვედრაზე ყურადღება იყო გამახვილებული, გზების მშენებლობას უკავშირდებოდა და როგორც მინისტრმა განაცხადა, მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში საუბარია დაახლოებით 2-3 წელიწადზე 10 მილიონი ლარის დახარჯვა იგეგმება ამ მიმართულებით. ჩვენი სამშენებლო სექტორი დღეს პრობლემატურია, უარყოფითი ბალანსი აქვს, მაგ ბანკებთან მუშაობა უჭირთ, რეალური პრობლემა გვაქვს. აქტიურად მუშაობთ ძალიან თვითონ მშენებელთა ასოციაციასთან, რომ ეს ყველა პრობლემები აღმოხვრათ, ძალიან აქტიური მუშაობა გვაქვს და მშენებელთა ასოციაციაც მოყვება, ფაქტურად ამ სფეროში მომუშავე ყველა ადამიანი და თუ კომპანია ჩართულია ამ პროცესში, პროცესი გამჭვირვალეა. ეს დაახლოებით წლის ბოლომდე გაგრძელდება ეს პროცესი. 5-7 წელიწადში ქართული ღვინის ექსპორტი 100 მილიონ ბოთლზე უნდა ავიდეს და საშუალო საფასო სეგმენტი $3 უნდა ასდეს. ეს საქმის კურსთან ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა განაცხადა. ის ამბობს, რომ დღეისთვის ქართული ღვინის საშუალო სარეალიზაციო ფასი $2.27 ცენტია, შარშან კი ექსპორტზე სულ 90 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა. გასული 2 წლის განმავლობაში ქართული ღვინის საშუალო სარეალიზაციო ფასი შემცირების ტენდენციით ხასიათდება, რაც როგორც სამანიშვილი ამბობს, სარეალიზაციო ბაზრებზე მოსახლეობის წყიდველ უნარიანობის შემცირებით არის უმეტესად გამოწვეული. პირველად ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოში ხორცის ფასები სტაბილურად იზრდება. აისეტის კვლევის თანახმად მარტში ქვეყანაში ხორცის ფასი წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 7.1%-ით გაიზარდა. ფასის მატების მიზეზად კი აისეტის საქართველოდან ხორცის და პირუტყვის ექსპორტის ზრდას ასახელებს. საქსტატის მონაცემებით 2017 წლის პირველ 3 თვეში ცოცხალი მსხვილფეხა პირუტყვის ექსპორტმა $9.8 მილიონი და მეტი შეადგინა. გასული წლის ანალოგიურ პერიოდში კი ეს რიცხვი $3.8 მილიონ შეადგენდა. წლის 4 თვის სტატისტიკური მონაცემების თანახმად საქართველოში საჰაერო სივრცეში ფრენების რაოდენობა 15%-ით არის გაზრდილი. 4 თვის განმავლობაში საქაერო ნავიგაცია 41,900 საჰაერო ხომალდს მოემსახურა და გაიზარდა როგორც საქართველოს აეროპორტებში მომფრინავი და გამფრენი, ასევე სატრანზიტო რეისების რაოდენობაც. ზემო აჭარაში წარმოებული ლურჯი მოცვი სუპერმარკეტების დახლებზე გამოჩნდება. კოოპერატივ გედის მოცვი 3000 ჰექტარზე აქვს წარმოდგენილი და კოოპერატივმა დაფინანსება ემპარტის ფარგლებში მიიღო. თავად კოოპერატივის სხვა კერძო პირებთან გაერთიანებასაც გეგმავს და სამომავლოდ ექსპორტზე გასვლას არ გამორიცხავს. ახლა კი ინფლაციის მაჩვენებლებს უნდა მივხედოთ. 2017 წლის აპრილში საქართველოში ინფლაციის დონე წინა თვესთან შედარებით შეადგინა სულ რაღაც 0.1%, ხოლო წლიური ინფლაციის დონე უკვე 6.1% იყო. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით ამ პერიოდში ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების სრულებამ რამდენიმე კონკრეტულ ჯგუფზე და ესენი მაგალითად ასე გამოიყურება. სურსათი და უალკოჰოლო სასმელები, რომლის შემთხვევაშიც ფასები 1.4%-ით არის მომატებული, ინფლაციის თვლიან მაჩვენებელზე 0.42% პუნქტით აისახება. ფასები გაიზარდა ხილზე და ყურძენზე 8.8%-ით, ბოსტნეულსა და ბახჩეულზე 7%-ით, ხორცსა და ხორცის პროდუქტებზე 1.6%-ით. ამასთან ფასები შემცირებულია ზეთზე და ცხიმზე, კლება აქ დაახლოებით 0.9%-იანია და თევზეულზე აქაც კლების ტენდენცია გვაქვს და 0.6%-იანი. ტრანსპორტის ჯგუფში ფასები შემცირდა 1.7%-ით, შესაბამისად ჯგუფის წვლილმა ინფლაციის მთლიან მაჩვენებელში შეადგინა 0.23% პუნქტი. ასევე შემცირდა სატრანსპორტო საშუალებების შეძენასთან დაკავშირებული მაჩვენებელიც და აქ კლება 3.3%-იანია. ძირითადი და პირადი სატრანსპორტო საშუალების ექსპლუატაციაზე ასევე კლებაა და 2.4%-იანი. მოცემულ პერიოდში ასევე ფასების 7.6%-იანი მატება დაფიქსირდა სურსათის და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში.
ჯგუფზე, რაც 2.31% პუნქტით აისახა წლიური ინფლაციის თვლიან მაჩვენებელზე. აი ზრდა არის ბოსტნეულზე და ბახჩეულზე 18.2%-იანი, შაქარზე, ჯემზე და სხვა ტკბილეულზე 11.9%-იანი, რძეყველი და კვერცხი დაახლოებით 10.8%-ით ზრდის მაჩვენებელს გვაძლევს, ხორცი და ხორცის პროდუქტები 8%-იანს, ზეთი და ცხიმი კი 6.7%-იანს. ამასთან ფასები შემცირებულია ხილზე და ყურძენზე დაახლოებით 2.9%-ით. კიდევ რომ ჩავშალოთ ეს მონაცემები ტრანსპორტის ჯგუფში მაგალითად ფასების ზრდა გვაქვს 17.6%-იანი, ჯგუფის წვლილმა შესაბამისად ინფლაციის მთლიან მაჩვენებელში შეადგინა 2.11% პუნქტიანი წვლილი. ფასების მატება ასევე პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზე და 25.9%-ს აღემატება სულ რაღაცა 1/1000-ით და სატრანსპორტო მომსახურებაზე 4.9%-ით განისაზღვრა მაჩვენებელი. ხოლო თავად სატრანსპორტო საშუალებების შეძენაზე იყო 3.7%-იანი. კიდევ უფრო დეტალურ ნაწილს რომ შევეხოთ, ალკოჰოლურ სასმელებზე და თამბაქოზე ფასების ზრდა არის 14.9%-ით, ბევრი მიზეზის გამო. წლიური ინფლაციაში მათი წილი არის 94.1% პუნქტიანი. ასევე ფასები მომატებულია თავად თამბაქოს ნაწარმზე და აქ საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი გვაქვს 30%-იანი ზრდა ფიქსირდება და ალკოჰოლურ სასმელებზე 1.8%-იანი. და ჯანმრთელობის დაცვა, რომელთან დაკავშირებითაც პრინციპში ძალიან ბევრი კვლევა იყო, ბევრი კრიტიკული შენიშვნაც ამ კვლევასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, ხელისუფლების წარმომადგენლების ვერ შეგუება იმ რეალობასთან, როდესაც ამ კვლევაში სახელდებოდა რომ ჯანდაცვის მომსახურება გაიზარდა. აი სტატისტიკის სამსახური კი რას გვეუბნება, რომ აქ ფასების ზრდა არის 6.1%-იანი, რაც ჯამში გვაძლევს 54.1%-იან პუნქტით ასახვას თლიან ინდექსზე. ჯგუფში ფასების მატება დაფიქსირდა ესე ჩაშლილად რომ თქვა სამედიცინო პროდუქციაზე, აპარატურის მოწყობილობებზე და ასე შემდეგ, ასევე ამბულატორიულ სამედიცინო მომსახურებაზე და აქ უკვე 4%-იანი ზრდა გვიფიქსირდება. მოკლედ საერთო ჯამში, როგორც გიორგიმ დასაწყისშივე აღნიშნა, თუ გასულ წელს 100-ლარად შეიძენით კონკრეტულ საქონელს, ეხლა გჭირდებათ შესაბამისად ცოტა მეტი და თუ ცვლილება არ გაქვთ თქვენს შემოსავლებში, შესაბამისად უფრო ნაკლები სარგებლის მიღება შეგიძლიათ არსებული სახელმწიფო ანაზღაურებიდან. ამ ყველაფერს უნდა შევხედოთ კიდევ მეორე ნაწილითაც, ეს შეეხება უკვე სავალუტო კურსს და სავალუტო ბირჟებზე არსებულ ვითარებას. აი ამ ნაწილში რა ხდება დღევანდელი მდგომარეობით, ამას შოთა გვეტყვის სულ რამდენიმე წამში. მოგესალმებით, კვირის დასაწყისიდან მოყოლებული, როგორც გახსოვთ, ლარი მეტნაკლებად სტაბილურია, ცოტა გაძვირებული, მაგრამ სტაბილური. დღესაც ლარი ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ ან მომჯობინდა, ან სტატუს quo შეინარჩუნა, როგორც გუშინ, დოლარის მიმართ სრული უძრაობა და 1 დოლარი კვლავინდებურად 2 ლარი და 54 თეთრი ღირს, გუშინ დაახლოებით 9 თეთრით გაძვირებული ევრო თეთრის მეშვიდედით გაიაფთა და 3 ლარსა და 66.9 თეთრამდე ცოტა უკლია. ბრიტანული გირვანქა სტერლინგიც თითქმის უძრავია და მისი ფასი ზუსტად 3 ლარსა და 15.9 თეთრს შეადგენს. აზერბაიჯანული მანათი თეთრის მეხუთედით გაძვირდა და ლარი და 45 თეთრი ღირს. თურქული ლირაც უძრავია და ზუსტად 69 თეთრი ღირს, ხოლო გუშინ თითქმის 1 თეთრით გაიაფებული რუბლი. დღეს დამატებით დაახლოებით თეთრნახევრით გაიაფთა და 4 ლარი და 27 თეთრი ღირს. რაც შეეხება უცხოურ ბირჟებს და დოლარს უცხოურ ბირჟებზე, Moody's Analytics-ის ცნობით ამერიკულმა კომპანიებმა 177,000 ახალი სამუშაო ადგილი შექმნეს გასულ თვეს, რამაც პროგნოზს 2,000-ით გადააჭარბა. ამასთანავე პოზიტიური ჩვენება იყო არასაწარმოო შესყიდვათა მენეჯერების ინდექსის მიმართულებით, ინდექსმაც გადააჭარბა ეკონომისტების პროგნოზებს. ბაზარმა ამას იმით უპასუხა, რომ ევროს ფასი დოლარსა და 9 ცენტს ოდნავ ჩამოსცდა. დოლარი გირვანქა სტერლინგის მიმართაც გამყარდა და 1 გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და
$0.29 ოდნავ აჭარბებს, როცა გუშინ მისი ფასი თითქმის $-სა და 29.9 აღწევდა. დოლარი გამყარდა იაპონური იენის მიმართაც, დღეს $1 ფასი 113 იენს აღწევს, სულ რაღაც 3 კვირის წინ $1 5 იენით ნაკლები ღირდა, 108 იენი ღირდა. იენის გაძვირება დოლარისთვის გამოიწვია იმ ფაქტმა თავის დროზე, რომ ჩრდილოეთ კორეასა და ამერიკას შორის დაძაბულობის დროს ინვესტორებმა იენი ჩათვალეს უსაფრთხო ვალუტად, მით უმეტეს ამ დროს ევროს მიმართაც გაურკვევლობა იყო, რადგან არჩევნებში ლეპენს გამარჯვების შანსი ჰქონდა, რაც ინვესტორებს აშინებდა. ლეპენის წინასაარჩევნო კამპანიაში კანდიდატმა ბევრჯერ გააჟღერა, რომ თუ კი მას აერჩევდნენ, საფრანგეთი საკუთარ ბრეგზიტს მოაწყობდა და ეს არ ახდა და უბრუნდებიან ევროს ინვესტორები და უფრო თამამად არიან დოლართან კონფრონტაციის შედარებით ჩაცხრობის შემდეგ. გიორგიმ ამ კვირაში თქვა, რომ ბიტკოინის ფასი მალე გადააჭარბებს $1,500 რუბიკონს, გადალახავს და ასეც მოხდა. ერთი ბიტკოინი დღეს $1,506 ღირს, გუშინდელი შემდეგ $46-ით, ან დიდათაა პრინციპში გაძვირებული. ეს ყოველივე იაპონიაში მიმდინარე ამბებმა გამოიწვია. იაპონელებმა ერთი თვე არაც დაათვეს ურთიერთობა კრიპტოვალუტასთან და მოაქციეს იგი ლეგალურ ჩარჩოში და გადახდეს ერთ-ერთ სახედ რატიფიკაცია გაუკეთეს. ამიტომ ინვესტორები ვარაუდობენ, რომ სწორედ ამას მოყვა ბიტკოინის გუშინდელი ესეთი სწრაფი გაძვირება. კიდევ პროგნოზები კიდევ ოპტიმისტურია და კიდევ ვარაუდობენ ბიტკოინის აღმასვლას. მოდი შემდეგ პროგნოზებს გადავინაცვლოთ და ამჯერად უკვე ანა ლაპიაშვილთან. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია რა მინდი გველის დღეს და მთელი დარჩენილი კვირის განმავლობაში ამას დაპირებული ანა ლაპიაშვილი გვეტყვის ანაგისმით. მომდევნო დღეების განმავლობაში პრინციპში მშრალი ამინდების მოლოდინი არ უნდა გქონდეს, გაზაფხულია და უხვად არის ნალექი, თუმცა სითბო შედარებით უფრო მეტად შემოგვეჩვია. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვეუბნება, რომ ამინდი დღეს განპირობებული იქნება საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით, შესაბამისად, რო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებასაც უნდა ველოდოთ, ზოგან მოკლედ წვიმას ელჩეკით და აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლებელია სიტყვაც. იმედია სოფლის მეურნეობაში დასაქმებულებს ეს განსაკუთრებით არ შეუქმნის პრობლემებს, თუმცა მაინც უნდა გავფრთხილდეთ. დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს აღმოსავლეთ ნაწილში და შესაძლოა ძლიერადაც კი. სოხუმში უნალექო იქნება დღე და 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ბათუმშიც უნალექოდ ჩაევლის დღე და 17 გრადუსი იქნება, ქობულეთშიც ანალოგიურად 17 გრადუსს ველოდებით, ქუთაისში კი 21 გრადუსია მოსალოდნელი. ზუგდიდში 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევ როგორც ოზურგეთში. ონში 17 გრადუსია მოსალოდნელი, გორში 22, ცხინვალში 21, მარნეულში კი ხანმოკლე წვიმას და მცირე ელჭექსაც ველოდებით და 25 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ჰაერი. რუსთავში უნალექოდ ჩაევლის დღე და 25 გრადუსი იქნება, ახალციხეში წვიმა და ელჭექია ნავარაუდები და 20 გრადუსამდე აიწევს ტემპერატურა, ბორჯომში კი წვიმასთან ერთად 22 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ასევე წვიმა და ელჭექი არის მოსალოდნელი ბაკურიანში და 19 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში 18 გრადუს ველოდებით და აქაც ნალექი არის მოსალოდნელი, ისევ როგორც სტეფანწმიდაში, ოღონდ აქ შედარებით გრილა და 14 გრადუსია დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში 25 გრადუსი იქნება და უნალექოდ ჩაევლის დღე, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თუმცა უმეტესად უნალექო იქნება დღევანდელი ხუთშაბათის დღე. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და დრო გამოშვებით ძლიერადაც. პრინციპში თბილისში ეს აღარს გვიგვირს. და რაც შეეხება ტემპერატურას, 25 გრადუსს ველოდებით დღის განმავლობაში მაქსიმუმ ასე 4 მაისს. მოკლედ გაზაფხული თანდათან აქტიურ ფაზაში შედის, მაგრამ უფრო მგონია, რომ ზაფხულის ტემპერატურა გვიახლოვდება ვიდრე საგაზაფხულო ამინდები. მოკლედ ასეთი არის დღევანდელი ამიდის პროგნოზი, რომელიც გარემოს ეროვნულმა სააგენტომ ჩვენს მაყურებელს ჩვენი დახმარებით გაუზიარა და ახლა დრო არის უკვე შოთამ გაგვესწროს დღევანდელი დღის რიცხვი. წესით როცა გაზაფხული მოდის, ყველაფერი უნდა მწვანდებოდეს, მაგრამ ჩვენთან ასე არ არის. თბილისში ყოველ შემთხვევაში დღის რიცხვი სწორედ ამას ეძღვნება. დღის რიცხვი არის 3. ეს არის მორიგი რიცხვი ფლანგვის დეტექტორისგან, ისევ მერიისა და საკრებულოს თემაზე. გამწვანების კოეფიციენტის მიხედვით თბილისი ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი დედაქალაქია და ამის რიცხობრივი დასტური ისაა, რომ დღეისთვის ერთ სულ მოსახლეზე დაახლოებით 3 კვადრატული მეტრის
მწვანე საფარი მოდის, რაც ქალაქისთვის რეკორდულად დაბალ მაჩვენებელს წარმოადგენს. მერის ინფორმაციით ამ საკითხზე ინფორმაცია ბოლოს 2001 წელს განახლდა და მაშინ ეს ნიშნული 5.6 კვადრატული მეტრი იყო. მას შემდეგ მდგომარეობა კიდევ უფრო გაუარესდა და მაჩვენებელი 3-4 კვადრატულ მეტრამდე ჩამოვიდა. საქართველოს პარლამენტის კვლევითი დეპარტამენტის დოკუმენტიდან ირკვევა, რომ ევროპის საბჭოს 31 ქვეყნის დიდ ქალაქებში გამწვანების საშუალო მაჩვენებელი 35.9 კვადრატული მეტრია. ანუ მინიმუმ 10-ჯერ მეტი ვიდრე თბილისში. ეს არის ევროპის საშუალო 10-ჯერ მეტი. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციით ერთ სულ მოსახლეზე გამწვანებული ტერიტორიის რაოდენობა მინიმუმ 9 კვადრატული მეტრი უნდა იყოს, ანუ 3-ჯერ მეტი ვიდრე თბილისში. არის ის, რაც საჭიროა ჯანმრთელობისთვის, ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის ცნობით. აქ იმ მოინს ვერ ვიხმართ, რომ ქალაქის შემოგარენის ტყეები შემოვიერთოთ, ამ პერიფერიები გავამწვანოთ. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის სტანდარტით ქალაქის ნებისმიერი წერტილიდან გამწვანება ფეხით 15 წუთის სავალზე უნდა მდებარეობდეს. ალბათ გაინტერესებთ გამწვანების კოეფიციენტი ერთ სულ მოსახლეზე მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში. ვენა 120 კვადრატული მეტრი, სტოკჰოლმი 87.7 კვადრატული მეტრი, ამსტერდამი 45.5 კვადრატული მეტრი, ლონდონი 27 კვადრატული მეტრი, სინგაპური 66 კვადრატული მეტრი, სტამბული რო სტამბულია, იქაც თითქმის 6.5 კვადრატული მეტრი მოდის კაცზე, ანუ 2-ჯერ მეტი ვიდრე თბილისში. გაითვალისწინეთ, რომ სტამბულში 10-ჯერ მეტი ადამიანია ვიდრე თბილისში, არადა ფართობით სულ რაღაც 2-ჯერ დიდია. ანუ ერთ ადამიანზე 5-ჯერ დიდი ნაკვეთი მოდის თბილისში ვიდრე სტამბულში და ამ პირობებში ჩვენთან 2-ჯერ უფრო დიდი ტერიტორიის ფარგლებში 2-ჯერ ნაკლები გამწვანებაა. ამ საკითხით დაინტერესებული პირებისა და ექსპერტების აზრით მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის არარსებობა და თბილისის მერიის უსისტემო პოლიტიკა გაუარესებული მდგომარეობის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზია. შეგახსენებთ, რომ გამწვანების ყველაზე მაღალი კოეფიციენტი თბილისში 1993 წელს დაფიქსირდა და 13 კვადრატული მეტრი შეადგინა. სულ 34 წელია საკმარისი მწვანე ლამაზი ქალაქობიდან ბეტონის ჯუნგლებამდე ჩამოქვეით და აი საპირისპირო კი ღმერთმა იცის აწი ოდესმე თბილისს თუ აღირსება. გამწვანებას უსურვებ დედაქალაქს. ხოთა შორის უნდა აღვნიშნო, რომ ის ძალიან მომეწონა ახალი სკვერი, განახლებული სკვერი ვაჟებშაველაზე, რომელიც ძეგლთან გააკეთეს. და მე 2 კვირის წინ ნახე დაახლოებით ვაჟებშაველზე. არა, დღისით ნახე და დღისითაც კარგია? ანუ ეს ხეები იმდენად უცხო და ლამაზი არ კი, ძალიან ლამაზია მართლა. წავიდე ვნახო დღეს. ვაჟა მე ხო ვაჟაზე გადავედი და აი დამირგეს და დაინახოს. შენ გასაჩვენებლად გააკეთეს. კარგია, მოდი გავიდეთ ახლა ჩვენ რეკლამაზე. შემოსავლების დრო არის TV პირველზე, გვიყურებთ TV პირველზე, ცხადია და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. რამდენიმე წუთში უკვე ახალი თემით, სპიკერებით, ასმინძლებით და სტუმრებით დაგიბრუნდებით დროებით.
დილამშვიდობის კიდევ ერთხელ გასული წელი ტურისტების ზრდის თვალსაზრისით მინდა გითხრათ საკმაოდ წარმატებულიც აღმოჩნდა 2016 წელს საქართველოს 6,350,000 ვიზიტორი ესტუმრა, მათი 53% გახდათ ტურისტის სტატუსით, ხოლო 2016-2017 წლების ზამთრის ტურისტული სეზონის დასრულების შემდეგ ფაქტმეტრმა გადაამოწმა რამდენი ვიზიტორი ესტუმრა საქართველოს ამ პერიოდში, შემოწმდა ასევე რამდენად დატვირთული იყო უშუალოდ ზამთრის კურორტები 2016-2017 წლებისში და ცხადია საუბარია დეკემბერ-თებერვლის სეზონზე. ზაზა აბაშიძე გაუძღვება ტრადიციულად ამ რუბრიკას, იგი ფექტ-ჩეკის ერთ-ერთ ანალიტიკოს ანინა დილაშვილს მას პინძლობს და მე მივესალმები მათ ორთავეს და ზაზა გისმენ ყურადღებით. მამამი დილამშვიდობის მიმოვიხილოთ სანამ ზაფხული დამდგარა ზამთრის სეზონი და ვნახოთ რა ხდებოდა ქართულ ტურისტულ ადგილებში. პირველ რიგში მნიშვნელოვანია და ანას მე ამ კითხვას დავუსმენ რა დეფინიცია აქვს ტურისტ და ვინ ითვლება ტურისტად და შემდეგ გადავიდეთ უკვე რამდენი იყვნენ და საათ კონკრეტულად. მოგესალმებით. პირველ რიგში განმარტავთ, რას გულისხმობს ტურიზმის ცნება. ტურიზმი არის საერთაშორისო ვიზიტორი, რომელიც საქართველოში ან ჩვენს ნებისმიერ ქვეყანაში შედის და 24 საათზე მეტი დროით რჩება ქვეყანაში. ეს განმარტება იმისთვის, რომ ხშირად არის აეროპორტებში კი ბევრი ხალხია, მაგრამ ეგ ხალხი თბილ საქართველოში ფულს არ ხარჯავს და ეს ამბავი რომ გავფანტოთ. უფრო დეტალურად კი შეგვიძლია უკვე მიმოვიხილოთ რა ხდებოდა ზამთრის სეზონზე, კონკრეტული ციფრები ვნახოთ და შევადაროთ გასულ წელს ან კიდევ უფრო ადრინდელ პერიოდს, როგორც ვთქვი, წელს არნახულად გაზრდილი იყო ტურისტების რაოდენობა საქართველოში, თუ შეიძლება რიცხვებში რო ჩაგვიშალო და გითხრა კონკრეტულად რა ხდებოდა. კი, ჩვენ დავინტერესდით თუ რამდენად აქტიური იყო ზამთრის სეზონი, აქ საუბარი არის 2016-2017 წლის ზამთრის სეზონზე, რომელიც მოიცავს 2016 წლის დეკემბერს და 2017 წლის მარტისთვის თვეს. ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს 1,752,752,000 ვიზიტორი ესტუმრა. მნიშვნელოვანი ფაქტი არის, რომ აქედან 23% იყო ტურისტი, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელი არის. ჩვენ გვინდა და გვეჩვენებინა თუ რამდენად აქტიური იყო კონკრეტულად ის კურორტები, რომლებიც ზამთრის სეზონზე არის აქტიური, საუბარი გვაქვს გუდაურზე, ბაკურიანზე. ამისათვის კონკრეტული სტატისტიკა არ გვეყდება, რომელ ქალაქში. ეს როგორ გამოითვალეთ, ეგ არის საინტერესო, ამიტომ გადავალთ მაგ ნაწილზე. კონკრეტული სტატისტიკა სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს, რომელ ქალაქში რამდენი ვიზიტორი ან ტურისტი ჩადის, თუმცა ამისათვის დავიხმარეთ ღვთის კურორტების განვითარების კომპანიის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაცია. ეს არის ავსტრიული ელექტრონული ბაზა, რომელიც ვიზიტორების რაოდენობას ითვლის საბაგიროების ქსელზე მისული გაყიდული ბილეთების რაოდენობის მიხედვით და შესაბამისად ხდება საშუალო არითმეტიკულის გამოყვანა თუ რამდენი ვიზიტორი ესტუმრა კონკრეტულ საბაგიროს. ეს არის საქართველოში გუდაური იქნება ყველაზე აქტიური და მოთხოვნადი ადგილი ამ შემთხვევაში. ნამდვილად, ეს არის 5 ლოკაცია: თეთნულდი, ჰაწვალი, გოდერძის უღელტეხილი, ბაკურიანის და გუდაურის საბაგიროები. სწორედ როგორც ზაზამ აღნიშნა, ყველაზე ბევრი ვიზიტორი წელს გუდაურს ესტუმრა, ეს იყო 200,000 ვიზიტორი საშუალოდ, შემდეგ მოდის ბაკურიანი, რაც შეეხება დანარჩენ ჩამოთვლილ საბაგიროებს დაახლოებით 5,000-დან 8,000-მდე ვიზიტორი ესტუმრა საშუალოდ. მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა, რომ რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ახალი სტატისტიკა აპრილისთვის, ამიტომ ამასაც მიმოვიხილავდი. ესე იგი აპრილისთვის მონაცემებით თუ შევეჯამებთ იანვარი-აპრილისთვის 2017 წლის მონაკვეთ, ანუ 4 თვეს ვიზიტორების რაოდენობა კვლავ გაზრდილი არის, ეს არის დაახლოებით 11%, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ყველაზე დადებითი ეს ანუ პირველი კვარტალის მონაცემები არის და გამოქვეყნდა. ეს არის 4 თვის მონაცემი. ეს არის საკმაოდ კარგი მაჩვენებელი, თუ გავითვალისწინებთ, რომ ვიზიტორების შორის 29% ტურისტები იკავებს. თუ გადავხედავთ ძველი წლების სტატისტიკას, უნდა ითქვას, რომ 2013 წლის შემდეგ 2014-2015 გარკვეულწილად ჩავარდნილი იყო, შედარებით დაბალი პროცენტული ზრდით ხასიათდებოდა, მაგრამ 2016 და 2017 წელი კვლავ როგორც ხედავთ, ანუ გაზრდილი არის და ყველაზე კარგი ტენდენცია სწორედ ის არის, რომ საერთაშორისო ვიზიტორებს შორის არიან ტურისტები დიდი რაოდენობით და არის ეს მაგალითად ერთჯერადად შემოსულ ტრანზიტზე და თქვათ რამდენიმე საათით შემოსულ ვიზიტორზე მოყვანილი. სტატისტიკას ჩავხედე და გუდაურში იყო სხვა დანარჩენ კურორტებზე ჯამში
ფარგლებში უფრო მეტი ადამიანი გუდაურში იყო ჩასული, ვიდრე სხვა დარჩენილ 4 კიდე აღსანიშნავია, ახლა მეც მაგას უყურებ, რომ თეთნულდი მაგალითად გოდერძი არ ვითარდება, ანუ დეკემბერში ჩადიან, იანვარში ცოტა იმატებს და თებერვალში ისევ 1000 და თეთნულდი 500, 4000, ანუ დიდ პროგრესს აჩვენებს რა და ეს არ ვითარდება რას გულისხმობ? ანუ არ ვითარდება რომ ტურისტების ტრაფიკის ტრაფიკი არის და არა მე მგონი გოდერძი მე არ ვიცი რამდენად სწორი არის, მაგრამ იმდენად ახალი არის რომ შარშან გაიხსნა და მაინც არ არის მოთხოვნა და ჯერ მე სვანეთშიც იდეაში მე მგონი რომ უფრო მეტი დატვირთვას ველოდი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ უკვე ასე თუ ისე რამდენიმე წელია არის საკმაოდ კარგი ადგილი ამ ხრივ. რაც სამარცხვინო ახლა უყურებ, რომ ტურისტები ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად გვაქვს ამ პრობლემას მეც ვაწყდები ხოლმე დღის რიცხვს როცა ვამზადებ სტატისტიკის შეუძლებლობა რომ მოიპოვო და აი ადამიანები ითვლიან რამდენი კაცი ავიდა სამაგიეროდ იმით ტურისტების რაოდენობით ბორნებით და რაღაც სისულელებით აი ამას როგორ შეიძლება ყურადღება მიექციეს. ამ ამბავზე ისიც შეგვიძლია დავამატოთ, რომ სანამ მეორე ნაწილზე, ანუ ღვინის მოხილვაზე გადავიდოთ ექსპორტის. პრინციპში ეს სტატია არის, მე ანუ არსად არ მინახავს ზამთრის ტურისტული სეზონის მიმოხილვა და მგონი არც თავად სააგენტოს წარმოუდგენია ყოველ შემთხვევაში არ გაშუქებულა და როგორც მინიმუმ ეს მეგობრული რჩევის სახით ტურიზმის სააგენტოს ადგილზე Facebook-ზე მაინც დავდებდი ამ სტატიას ესე მნიშვნელოვანი სტატისტიკური მონაცემები წარმოადგინა და ანახა საზოგადოება. შეგვიძლია პრინციპში მეორე ნაწილზეც გადავიდეთ ახლა, რომელიც ღვინის ამბავს ეხება და ამ შემთხვევაში საუბარია ღვინის ექსპორტზე, რომელზეც ოთარ დანელია სოფლის ფერმერების ყოფილმა მინისტრმა ისაუბრა და მან აღნიშნა, რომ მეორე ადგილზე პარტნიორ ქვეყნებს შორის ჩინეთი დაწინაურდა და საკმაოდ ისე საფუძვლიანად იდგავს ფეხს ეს ამ თემაზეც ანა ნადირაშვილმა იმუშავა და შეგვიძლია მას ვკითხოთ დეტალურად როგორც ფექტ-ჩეკის ნიშანი გვანცნობს ოთარ დანელია მართალია და შესაბამისად ამ ხრივ რა ვითარებაა მართლაც ჩინეთმა დაიკავა თუ არა მეორე ადგილი და სტატისტიკური მონაცემები რო გითხრა საინტერესო იქნება დინამიკაც ამ შემთხვევაში რო ჩვენ ეს მონაცემი გადავამოწმეთ და როგორც აქ სტატია შენაჩვენები ბატონი ოთარი ნასაკი სიმართლე თქვა და სწორი აღმოჩნდა ესე იგი ექსპორტი ზოგადად გაზრდილი არის დაახლოებით 85%-ით მაგალითად რო ავიღოთ 2014 წლის 4 თვეში ლაპარაკი მაგ იანვრიდან აპრილის ჩათვლით 14199 ბოთლი ღვინო არის უკვე გატანილი ქვეყნიდან ეს თლიანობაში ექსპორტი რაც 85%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს უნდა აღინიშნოს რომ ექსპორტირებული პროდუქციის 13%-ს ჩინეთი იკავებს მაგალითისათვის ამ 4 თვის განმავლობაში ჩინეთში გავიდა 1,794,000 ბოთლი ღვინო რაც 393%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს თუ გადავხედავთ როგორი იყო 2016 წელს ჩინეთის პოზიცია ძალიან დიდია სპოტთან ძალიან ეს ეთყობა ახალი ის არის შესული და ალბათ ესეთი კი ჩინეთი ძირითადად 2010 წლიდან არის უკვე შესული და ამიტომ ძალიან მაღალი დიდ ხასიათდება ყოველწლიურად დიდ შესყიდვებს აკეთებს როცა პროდუქტი დაინტერესდება სააკაშოძადნენ თუ ის რომ ჩაგვეწერეთ თუ შეიძლება ჩაგვეწერეთ რაღაც ჩინური ტელევიზია წადი გაიარე გამოია რაღაც რომელიღაც ქალაქის ტელევიზია იყო რა ჩაგვეწერე შენ ვის რაში აინტერესებო და ბოლოს მისულა რაღაც ეს პროდიუსერი თვითონ თუ რაღაცა და 78 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და ამის ნახევარი მაყურებელია ჩამეწერე კაცი მაგრამ მან სხვა კითხვა ეს წეგან შოთან თუ ლაპარაკობ რამდენად არის საბაზო ანუ შეიძლება ეს იყოს ახალი ათვლის წერტილი ანუ ასეთი მსხვილი ჩინეთიდან გამომდინარე რომ რაც დაფიქსირდა ეს ალბათ ისდება გამომდინარე იქიდან რომ არის მაგით ახალი ბაზარი საქართველოსთვის მაგრამ ფაქტია რომ 2010 წლიდან 2016-17 წლის ამ 4 თვის მონაცემებამდე ჩავარდნა არ ყოფილა 100% 98%
18% ეს არის და რომელიც ყოველწლიურად ფიქსირდება. ამიტომ დაიკავა სწორედ მეორე ადგილი რუსეთის შემდეგ და საუბარი არის სხვა ესეთი ახალი ქვეყანა არც ჩანს ამ ჩამონათვალში. ერთადერთი არის, სადაც ესე წარმატებულად მოხდა მგონი ახალი არა, აღმოსავლეთ ანუ 30%-იანი ანუ მართლა 300%-იანი მართლა ისაა ჩინეთის ფაქტორია. ინდოეთშიც რო შევიდეთ, აი ინდოეთშიც რო ვეცადოთ დაბრუნდა ინდოეთშიც გაიხსნას ქართული ღვინის სახლი, იგივე. აი იქნება ესე ინდოეთიდან საქართველოში ქიუნეთი და აქედან ღვინო რო დავუდგოთ და გავცნობოთ. $2000 ერთი ბოთლი და ეხა FTA-ს ამუშავდება და გაიღო. მე მოვლენდა დაიწყო. მე მაინც მეშინე ამ ღვინოების, ანუ ზოგადად სადაც ღვინის სამხმარებლო კულტურა ნაკლებია და ახალი ბაზრებია ღვინისთვის, იქ უყვართ ტკბილი ღვინოები. ჩვენი ენდემური ჯიშები მეტწილად არის აი მშრალი ჯიშები, რაც მაგალითად აი უფრო დახვეწილი გემოვნებს, მაგალითად ბრიტანეთი ანიჭებს უპირატესობას რო შეხედო პროცენტულად მშრალი ღვინო ყველაზე. რუსეთში უყვართ მაგალითად წითელი ტკბილი ღვინოები და ეს ყველაზე ადვილი დასამზადებელი სორტია რა. ნებისმიერ კურძენს აიღებ 525 ენდემური ჯიში და რა ჩაქრებს. შეიძლება ხარისხი დააგდო. ანუ ჩვენ როცა ემბარგო გამოგვიცხადეს იმ 4 წელიწადში მოვახერხეთ ემბარგოს ზარალის ანაზღაურება ევროპაზე კონცენტრირებით და ესე იგი საშუალო ფასი ჩვენი ღვინის გაორმაგდა ბოთლზე. ანუ რუსეთის ემბარგომ უფრო პოზიტიური გვიყო ვიდრე ნეგატიური, როგორც ხარისხობრივ ისე ფასობრივ გამოხატულებაში და ისე მოცულობითაც დავეწიეთ ხო 5 წელიწადში. ხო და აი ახლა დიდ ბაზრებზე ან ჩინეთი ახლა ამ ხრივ უფრო საიმედო პარტნიორია ვიდრე რუსეთი, მაგრამ ყოველთვის მირჩევნია ხოლმე ევროპის მხარეს განვითარდეთ, როცა ღვინოზეა საუბარი. აღმოსავლეთის ესტონეთის არა მხოლოდ ღვინის და სხვადასხვა სავაჭრო დარგების მიმართულებით. პრინციპში აქ გასული წლების დინამიკაც რო გადავხედოთ, საინტერესოა ვინ იყო აქამდე მეორე ადგილზე და კი ხედავ აქ ვინც იყო, მაგრამ როგორც კი ბეტონა, ესე იგი ეს არის პირველი ხუთეული საექსპორტო პარტნიორი ქვეყნების, ძირითადად ეს არის რუსეთი, ჩინეთი, პოლონეთი, ყაზახეთი და უკრაინა. თუ გადავხედოთ ბოლო 5 წლის სტატისტიკას, უბრალოდ ადგილები არის შენაცვლებული. ჩინეთი მაგალითად გასულ წელს მესამე ადგილზე იყო და მეორე ადგილს იკავებდა მის ნაცვლად უკრაინა. ამიტომ თუ გადავხედავთ სტატისტიკას, ისევ ეს პირველი ეს 5 ქვეყანა იკავებს ადგილს, განსხვავება არის უბრალოდ რომელი წელს რომელი იყო პირველ ან მეორე ადგილი. ანუ მგონი დიდი ხანი მოუწევს ჩინას მეორე ადგილზე ყოფნა, იმიტომ რომ რუსეთის საგრძნობლად აღემატება ჯერჯერობით 9 მილიონი ბოთლი გააქვს რუსეთს მხოლოდ 4 თვის მონაცემებით ექსპორტზე, ამიტომ საგრძნობლად უსწრებს. თუმცა თუ გადავხედავთ დისტემპს როგორ მიდის ჩინეთის ბაზარზე, ერთ დღეს შეიძლება დაეციოს. ეს დისტემპიც ახლა სულ 300%-იანი აღარ იქნება, დაიკლებს აწიაო. არ შეიძლება იყოს კიდეც რა, ახლა ხო რეგიონებით შედიან, ახლა სანდრო ის ჩინელი კაცი როა მაგარი ქართული ღვინის სახლი რო გახსნა, იქნება ახლა მაგის რეგიონის მატება მარტო რა. ხო, პრინციპში ის არის. მე ვიღაც ახალ პარტნიორს გაიჩენ რაღაცა და ნუ ძალიან დიდია. და ეს სამხმარებლო ჩვევა ჩდება ჩინეთში, კონიაკს აი ჰენესის მიმართულებითაც დიდი ზრდა, მაგრამ თვითონ დალევის კულტურა არ არის, მაგალითად ჰენესის კოკა-კოლაში, ჰენესი იქსოს ასხავენ კოკა-კოლაში და ჰენესი ფიქრობს იმაზე, რომ მარკეტინგულ გეგმაში შეიტანოს ცვლილებები, რომ აი ჰენესით რა კაი ბევრი კოქტეილი გამოდის. ნუ აი ეს არის აღმოსავლეთის ან ახალგაზრდა ბაზრების, როცა მაშინ უფრო კონსერვატორული ისეჭირაც და აი ამას რო კარგავენ ესეთი ჰაი კლას სასმელები, ეს ცოტა მწყინს ხოლმე. ბაზრის გამო რას არის საერთოდ ჩინეთის ბაზარს ნაუღნიშნა რომ ამაზე ადრე კვლევაც გვაქვს გაკეთებული ძალიან არასერიოზულად უყურებდა ბევრი პოლიტიკოსი მათ შორის ჩვენი ყოფილი პრემიერიც ბატონი ბიძინაც რამდენიმე განცხადებაში საერთოდ ამბობდა რომ ჩინელები ღვინოს არ სვამდნენ და სასაცილო იყო ჩინეთის ბაზრის ათვისება კი მაგრამ ესე იგი სტატისტიკამ გვაცნო რომ რაღაცების შეცვლა შეგვიძლია თუ სწორი მარკეტინგულ მიმართულებებს გავაკეთებთ საშუალო კლასი სადაც ჩნდება ყველა იწყებს პროლეტარიატ. მეგონია ხო? საინტერესო იყო ძალიან. ზაზა თულია ანონსი, მაგრამ შეგვიძლია რა იმეზე ვისაუბროთ შემდეგი ხუთშაბათისთვის. ფლანგის დეტექტორი შედის და შედის ფორმაში. კი, ფლანგის დეტექტორი შედის ახლა. პირველ შოთაც ქნაფავს პერიოდულად ინფორმაციებს და ატირაჟირებს ბოლომდე. ხო, წესით ახლა ახალი, იცი რა ქვია,
ფორმატით გამოვაქვეყნებთ პირველად ინფორმაციას ვიდეოს სახით. ხო და არ ფიქრობ რომ რაღაცა გავაკეთოთ, თქვა მიღმა ამ ყველაფრისა შემდეგ ხუჩაბადისთვის. მე მგონი შეიძლება შეიძლება. ნახოთ ჩვენი ბიჭები და გოგოები როგორ იმუშაობენ ერთი კვირის განმავლობაში და კაი, იქნებ გამოვიდეს რამე. პაუზაზე გავიდე. არაცენზურულად ჭღერდა ეს ბიჭები და გოგოები. კარგი, მადლობა დიდი ანი ნადირაშ უსტუმრობისთვის. და ზაზაბაშიძის მასპინძლობისთვის ანისი და ჩვენი მის რუბრიკაში ვნახოთ რა იქნება შემდეგ ხუთშაბათს. არც გიორგი ბაჯილიძის მიტოვებას ვაპირებთ მისი ხმაურიანი მიმოხილვებით და კვლევებით. ოღონდ არ არის აუცილებელი რომ ეს მუდმივად ამ რუბრიკაში იყოს, ცხადია, ეს უბრალოდ რაც გამახსენდა. ამ თემებს აუცილებლად გავაკეთებთ, რადგან შესყიდვებში არსებული დარღვევები, რასაც ტირაჟირებს, ფაქტია რომ მინიმუმ პასუხს მოითხოვს ხელისუფლებისგან, ბევრი რამ რო გაერკვეს. მოდი გავიდეთ ახლა რეკლამაზე. გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. რჩებით და პირველზე და სულ მალე უკვე დაგიბრუნდებით ახალი სტუმრებით. 1953 წლის 4 მაისს ერნესტ ჰემინგუეი რომანისათვის მოხუცი და ზღვა პულიცერის პრემიით დაჯილდოვდა. ამავე ნაწარმოებისთვის ერთი წლის შემდეგ მწერალს ნობელის პრემიაც გადასცეს. ამერიკელმა მწერალმა, რომანისტმა და ჟურნალისტმა მნიშვნელოვანი გავლენა იქონია მე-20 საუკუნის ლიტერატურის განვითარებაზე. მის ნამუშევართა უმრავლესობა ამჟამად ამერიკული ლიტერატურის კლასიკად მიიჩნევა. მე-20 საუკუნის 20-იან წლებში რამდენიმე მოთხრობის გამოქვეყნების შემდეგ საზოგადოებამ ჰემინგუეის ყურადღება მიაქცია. 1990 წლის 4 მაისს გამოცხადდა ლატვიის დამოუკიდებლობა. ამ დღეს ქვეყანაში რესპუბლიკის დამოუკიდებლობის დეკლარაციის მიღება აღინიშნება. ლატვიის უმაღლესმა საბჭომ 1990 წლის 4 მაისს დეკლარაციის გამოქვეყნების პარალელურად დანიშნა ეგრეთ წოდებული გარდამავალი პერიოდი, რომელიც ითვალისწინებდა კარდინალურ ცვლილებებს ქვეყნის სრულ დამოუკიდებლობამდე. პირველად თავისუფლებას ლატვიამ 1918 წელს მიაღწია, როდესაც რიგაში გამოიცა პირველი აქტი დამოუკიდებლობის შესახებ, თუმცა თავისუფლება ხანმოკლე აღმოჩნდა. 1929 წელს მოლოტოვ-რიბენტროპის ფაქტის თანახმად ლატვია საბჭოთა კავშირის სფეროში მოექცა. ქვეყანამ დაკარგა სუვერენული სახელმწიფო სტატუსი და საბჭოთა ოკუპაციის მსხვერპლი გახდა. დამოუკიდებლობის მოპოვება ლატვიამ მხოლოდ 1990 წელს შეძლო. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. პირველზე გუყურებს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით ორთვიან ფესტივალზე უნდა ვისაუბროთ სტუმართან ერთად, თუმცა საკმაოდ დიდი მოცულობის ინფორმაცია მინდა იქამდე გაგიზიაროთ. აი რატომ დიდი და ბევრი, ამას ცოტა ხანში გეტყვით. თანამედროვე მუსიკის და ვიზუალური ხელოვნების ფესტივალი SOU 2017 15 მაისს დაიწყება და 5 ივლისს დასრულდება. ძალიან ცოტა დროა პრინციპში გახსნამდე დარჩენილი. ფესტივალის თემაა სხვა ზღვა. სხვა ზღვა არც ერთი კონკრეტული ზღვა არ არის, არც აღმოსავლეთით და არც დასავლეთით, არც შავი და არც სხვა. მოკლედ სხვა ზღვა წარმოსახვითი ზღვა, რომელიც ტერიტორიის გარშემო უკვე არსებულ ნაკადებს ანაცვლებს და სრულიად ახალ სააზროვნო სივრცეს ხსნის, ამბობენ ორგანიზატორები. ფესტივალის ერთ-ერთი მთავარი შემსრულებელი ინგლისელი მუსიკოსი ბრაიან ინო იქნება და ფესტივალის ფარგლებში 5 სხვადასხვა კულტურული ინსტიტუციის სივრცე თანამედროვე მსოფლიო მუსიკალური სივრცის წამყვან შემსრულებლებს უმასპინძლებს. პრინციპში წარდგენისა ზოგადად ამდენ ინფორმაციას მაყურებელს არ უზიარებთ ხოლმე, მაგრამ იმდენად ბევრია ფესტივალის შესახებ სასაუბრო, იმდენად დიდი ხანი გრძელდება და ისეთი განსხვავებული არის სხვა ფესტივალებისგან, რომ კიდევ ბევრი დაუტოვე ჩვენ სტუმარს. სანდრო ლომინაშვილი SOU ფესტივალის დამფუძნებელი არის საქმიანობაში. მადლობა იმის, რომ ასე დილიდან იწყებ ჩვენთან ერთად დღეს. მithmedes ბოლო ეტაპია დარწმუნებული ვარ სამზადისის და განსაკუთრებით დატვირთული გრაფიკი არის. 5 სხვადასხვა სივრცე, რამდენიმე მიმართულება, განსხვავებული გეოვნების ადამიანების ერთად თამოყრა და 2 თვე დიდი გამოწვევა არის SOU ფესტისთვის. რა იყო მიზეზი? დაახლოებით 14 სივრცეა. ეს არის თბილისის თითქმის ყველა თეატრი და დამეტებული თბილისის ცირკი, ოპერის და ბალეტის თეატრი და რუსთავის თეატრი. ქალაქ რუსთავშიც გავდივართ. კითხვა ვერ გაიგე. რა იყო მიზანი, როდესაც ასეთ მასშტაბებზე გადაწყვეტეთ გასვლა? ანუ არ არის პატარა ამბავი, საკმაოდ დიდი გამოწვევა საკუთარ თავს დაუსახო 2 თვის განმავლობაში და თან ასეთი ჟანრის მუსიკასთან დაკავშირებით შეძლებ რომ მაყურებელი შემოიკრიბა. ფესტივალი უკვე მეორედ ტარდება, წინა წელს შედგა პირველი. ასეთი დიდი ხანი არ გაგრძელდა. 2 კვირის განმავლობაში იყო 6 კონცერტი, რომელსაც ძალიან ნათლად დაგვანახა ჩვენს და მთელ საზოგადოებას, რომ ქვეყანაში არის ძალიან დიდი კრიზისი გულისხმობ
ცოტა გადაჭარბებულია თქვენ თქო, ჩემი მხრიდან კულტურის კრიზისი რა თქვა, დანაკლისი იმისა, რაც ჩვენთან ან აქამდე უნდა ყოფილიყო, ან უბრალოდ არ არის. ამიტომ ჩვენ წელს გადავწყვიტეთ, რომ ქართულ მაყურებელს და ასევე სტუმრებს, დედაქალაქის სტუმრებს, ვინც ჩამოვლენ, შევთავაზოთ გრძელვადიანი პროგრამა. მრავალფეროვანი, სწორედ ფესტივალის თემას ეხმიანება ეს მრავალფეროვნება, რომ ჩვენ გვინდა ქართულ აუდიტორიას გავაცნოთ ის მუსიკა, რომელიც მისგან შორ წყლებშია და ჯერ აქ ქართულ რეალობაში არ შემოღწევია, თუმცა სწორედ ამისთვის არის სოუ ფესტივალი, რომ უზრუნველყოს ქვეყანაში ახალი დინამიკის შემოდინება. 15 მაისიდან 5 ივლისის ჩათვლით. რამდენი შემსრულებელი იქნება, რამდენი მათგანის მოწვევა გადაწყვეტეთ, იმისათვის რომ საკმაოდ დიდი შუალედი შეგევსოთ და რა ჟანრებიდან იქნებიან ძირითადად წარმოდგენილი. ჯამში არის 28 კონცერტი ფესტივალის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოვლენა ფესტივალის გახსნა არის უკვე ძალიან მალე 15 მაისს თბილისის ცირკში. ჯამში არის გითხარით 28 კონცერტი, სხვადასხვა მიმართულებები, აქ არის თანამედროვე კლასიკური მუსიკა, აქ არის კიბერნეტიკული პროექტები, ამბიენტ მუსიკა, მულტიინსტრუმენტალისტები და ასე შემდეგ. არის ესეთი კოლაბორაციული პროექტები, როგორც არის სპარსული მუსიკისა და ელექტრონული მუსიკის ნაზავი, ბერძნული ფოლკლორისა და პანკის ნაზავი. ძალიან ბევრი გემოვნების და ინტერესის მქონე ადამიანს გაერთიანებს. იცით რა არის, მე ჩემი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ქართველი აუდიტორია არის ყოველთვის მზად მიიღოს სიახლე, განსაკუთრებით მუსიკალური სიახლე, რომ ხშირად ვამბობ ხოლმე ამას, რომ საქართველო არის მეტნაკლებად აუდიო ერის. შეუძლებელია საქართველოში კარგი მუსიკა იყოს დაწუნებული და არ გიჭირს მიწოდება. იმიტომ რომ არ ჭირდება ქართულს იცოდეს არტისტი, არ ჭირდება იყოს მისი დიდი ხნის თაყვანისმცემელი, მას ჭირდება 15 წამი, რომ მოისმინოს და მიხვდეს კარგია თუ ცუდ. განსაკუთრებული მნიშვნელობა და ზოგადად გამნიშნულობა ენიჭება სივრცეებს, სადაც ხდება სწორედ ამ მუსიკის მიღება. ცირკი ახსენეთ და კიდევ 15-მდე ჯამში ლოკაცია, სადაც ეს ფესტივალის განმავლობაში 28 კონცერტი შედგება. ცირკი ცოტა რთული აღსაქმელი არის საკონცერტო სივრცეთ და კიდევ ერთი მინდა უკვე ოპერასთან დაკავშირებით ვთქვა, როგორც ვიცი, აი ოპერაში განსაკუთრებული ღონისძიება გეკნება. ჯერ მოდი ცირკი დავიწყოთ. ცირკში რატომ უფრო განსაკუთრებული, უფრო არა, უბრალოდ ცირკშიც არანაკლებად განსაკუთრებული ღონისძიება იგეგმება. ეს არის ფესტივალის გახსნა. მას ქართველი მუსიკოსი ტეტე ნოიზის იმებიან კვარტეტთან ერთად გახსნის. ცირკი იმიტომ შეირჩა, რომ ის მუსიკა, რომელსაც ანდრო სოუ ფესტივალისთვის აკეთებს, არის ესეთი გითხრათ რაღაცა ეკოიანი აკუსტიკისთვის გათვლილი ამბიენტ მუსიკა. ცირკის დარბაზი არის შესაფერისი ამბიენტი. რა თქმა უნდა. და ფიქრობთ, რომ სმენელს როგორც აუდიო თვალსაზრისით, ვიზუალურ თვალსაზრისით ძალიან საინტერესო საღამო ელოდება ფესტივალის გახსნის. და დაახლოებით იქნება ოპერაში, სადაც კიდევ ერთი განსაკუთრებული პროექტის პრეზენტაცია შედგეს ქართული მაყურებლისთვის, მე მგონი პირველად მსგავსი პროგრამა. რა იქნება ეს? არა მარტო ქართული მაყურებლისთვის პირველად მსგავსი, ეს გახავთ კეიჩირო შიბუიას და ჰაცუნე მიკუს ვოკალოიდური ოპერა. მისი პრემიერა რამდენიმე წლის წინ შედგა ტოკიოს ოპერაში, შემდგომ იყო ამსტერდამის ოპერა, პარიზის ოპერა და მეოთხე არის თბილისის ოპერა. და შეგამარებს ეს განსაკუთრებულობა. ამ წარმოდგენის? ეს გახლავთ პირველი ოპერა ადამიანის გარეშე, ოპერა, სადაც არ მონაწილეობს ადამიანის ხმა, მონაწილეობს სოფტვერის ხმა, პროგრამის ხმა. თვითონ ჰაცუნე მიკუს გახლავთ ვირტუალური პერსონაჟი, თუმცა ის სხვა განზომილებაში არსებობს. თბილისის ოპერა ამისთვის შესაფერისი ადგილი არის ამ ყველაფრისთვის? რა კონტექსტში მეკითხებით? პარიზის ოპერა. არა, დარბაზი ამ შემთხვევაში ტექნიკური აღჭურვილობა ასე შემდეგ. რამდენად ხდება მხარდაჭერა ტექნიკურად? საბედნიეროდ თბილისის ოპერას ჩაუტარდა სრული რესტავრაცია და ასევე მოდერნიზაცია სცენას და პრინციპში თამამად შეიძლება ითქვას, რომ ერთადერთი სცენაა თბილისში, რომელსაც
მსგავსი ტიპის ღონისძიებას შემიძლია ტექნიკურად უმასპინძლოს. დაახლოებით რა საფასო სეგმენტი არის ბილეთების მსურველებსა და ვის შეუძლია დაესწროს? ეს არის მაღალი, თქვათ, ანაზღაურების მქონე ადამიანებისათვის თუ ნებისმიერი მოყვარულისათვის, ვისაც ინტერესი გაუჩნდება? ჩვენ ფესტივალის მთელმა გუნდმა ცალსახად გადავწყვიტეთ, რომ ფესტივალი უნდა იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის, ხშირად ამის გამოც უკვირთ ხოლმე კიდევაც, მაგრამ ბილეთების ფასი არის 10 ლარიდან მაქსიმუმ 50 ლარამდე, ყველაზე მაღალი ფასი არის 50 ლარი, ამიტომ ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად ყველასთვის წარმოდგენაზე ისაუბრე, რომელიც წესით ძალიან დიდ დანახარს მოითხოვდა. ფესტივალი მომგებიანი ბიზნესია? ფესტივალი არ არის მომგებიანი ბიზნესი, ეს არის კულტურული ღონისძიება, კულტურული ორგანიზაცია, რომელიც არ არის მოგებაზე გათვლილი, ჩვენ არასამეწარმეო იურიდიული პირი. პირველ რიგში აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აჭარა გრუპს, რომელიც არის პრინციპში ერთ-ერთი გამორჩეული კომპანია საქართველოში, რომელიც მათ იცის როგორ და რა ფორმით დააფინანსოს მსგავსი ტიპის პროექტები. ანუ დაახლოებით რამდენი დაგჭირეთ ბიუჯეტი იმისთვის, რომ ასეთი რაოდენობის შემსრულებელი საქართველოში მოგეწვიოთ, როგორც ვთქვით, ჩეკინ ჯორჯიას პროექტის ფარგლებში არის და შესაბამისად, ანუ ბიუჯეტის განსაზღვრა ამ ყველაფერთან დაკავშირებით დეტალურად იყო სავალდებულო და აუცილებელი. თუ შეგიძლიათ აი ამ ფინანსურ ნაწილზე გითხრათ და როგორ მოხდა ამ თანხების მობილიზება? კი ბატონო, აჭარა გრუპთან ერთად და ჩეკინ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად ფესტივალის მხარდამჭერია 4 საქართველოში აკრედიტებული საელჩო, ამასთან 2 საერთაშორისო ფონდი. ფესტივალი იმართება გერმანია-საქართველოს მეგობრობის წლის ფარგლებში. ჯამში ფესტივალის ბიუჯეტი არის დაახლოებით 2 მილიონი ლარი, 2 მილიონ ლარამდე, რომელიც მიმაჩნია, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ იმას, რომ შეიძლება, ჩვენ ხომ ვიცით სხვადასხვა პროექტები, რომელიც ხორციელდება საქართველოში. თანხების მობილიზება, კერძო და სახელმწიფო დახმარებით. და კიდე არსებობს ბილეთებიდან შემოსავალი. ეს არის რაღაც კომპლექსური საერთაშორისო პროექტი, რომელშიც მონაწილეობს ადგილობრივი ბიზნეს სექტორიც, ანუ სახელმწიფოსთან ერთად ჩართული ასევე 4 რამდენი წილი ბიზნესის, თქვათ, გააღებული თანხები? სახელმწიფოს წილი არის ჯამში არაუმეტეს 23%-ისა. და დანარჩენი არის? დანარჩენი არის კერძო სექტორი, დანარჩენი არის საელჩოები, გოეთეს ფონდი, პრინც კლაუსის ფონდი და გერმანიის საელჩო ძირითადად. ნამდვილად დაახსანიშნი ფაქტია. ეს ნამდვილად მე ვიტყო, ანუ პრინციპში რაც მახსენდება, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პროექტია საქართველოში ამ მიმართულებითაც, რომელიც ძალიან დიდი საერთაშორისო თანამშრომლობის შედეგია. ანუ მასში არის რამდენიმე სახელმწიფო ერთად ჩართული, რამდენიმე სახელმწიფოს ფონდი ერთად ჩართული და ჩვენ ძალიან გვეამაყება ეს, რომ რატომ უნდა მოვიდი ამ ფესტივალის რომელიმე კონცერტზე და რითი შეგიძლია რომ ამ შემთხვევაში ფესტივალზე როგორც სტუმრის სტატუსით ჩემთვის საინტერესო იყოს ეს ამბავი, გარდა იმ ყველაფერისა, რაც ჩამოთვალე, მაგრამ მაინც ბოლო ნაწილი. ნახავთ და მოისმენთ იმას, რაც ამ ქვეყანაში არ გინახავთ. მე მგონი ყველაზე ლოგიკურად და მოკლედ ჩატაული მთელი ამბავი არის 2 თვის განმავლობაში გასამართ ფესტივალთან დაკავშირებით. ფესტივალი 2017 წლის სულ რამდენიმე დღეში დაიწყო, 11 დღეა დაახლოებით დარჩენილი 15 მაისამდე და ის 5 ივლისამდე გაგრძელდება. 28 შემსრულებელი, 15-მდე დარბაზი, პრინციპში სადაც 28 შემსრულებელს უმასპინძლებენ და ძალიან ბევრი მიმართულების და ჟანრის მუსიკა. მადლობა სანდრო ლომინაშვილს იმისათვის, რომ იყო ჩვენ და საინტერესო ამბებს გვიზიარებდა ფესტივალის დაფუძნებელს ვასწავლობთ საქმიანი დილაში. ჩვენთან ახლა რეკლამის დრო არის და სულ რამდენიმე წუთში კიდევ გავაგრძელებთ საინტერესო თემებით და სტუმრებით ეთერს.
საფრანგეთის საქართველოს კომერციული პალატა 2011 წელს დაარსდა, თუმცა მას წინ უძღოდა 2009 წლიდან საფრანგეთის ბიზნეს კლუბი, რომლის მიზანიც იყო ამაღლებულიყო და გაზრდილიყო მის წევრთა აქტივობები. საერთაშორისო ქსელს 3 წლიანი მუშაობის შემდეგ შეუერთდნენ, თავისუფლ CCI მნიშვნელოვან როლს ასრულებს ფრანგული საზღვარგარეთული ბიზნეს საზოგადოების განვითარებაში და ასევე რესურსს წარმოადგენს საზღვარგარეთულ ბაზარზე გასვლის მოსურნე კომპანიებისთვის. რა გამოწვევის წინაშეა ორგანიზაცია, რა პრობლემების გადაჭრა მათი მთავარი საქმე, ამაზე ვესაუბრებით საფრანგეთის საქართველოს კომერციული პალატის აღმასრულებელ დირექტორს ეტიენ გაშე მოროს. Hello, please, we're pleased to have you here. მოხარულები ვართ რომ დღეს გვესტუმრეთ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ზოგადი კითხვით დავიწყოთ. ამ პალატის მისიის შესახებ. ფრანგო-ქართული. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. So just to answer to your question, the main to foster the ძირითადი მისია პალატის გახლა საქართველოსა და საფრანგეთს შორის ეკონომიკური კავშირების სტიმულირება. მთავარი ამოცანა ჩემი გახლავთ მოვიწვიო ფრანგული ბიზნესები განახორციელონ ინვესტიციების საქართველოში. ახორციელებთ კომუნიკაციას ჩვენ ყოველდღე ინფორმაციას უზიარებთ ერთმანეთს, მაგრამ საქართველოს რეკლამა საფრანგეთში გახლავთ უმნიშვნელოვანესი თემა საქართველოს მცირე ქვეყანაა და როცა ვსაუბრობ საქართველოზე საფრანგეთში რიგით ფრანგებს გონიათ რომ საუბრობთ ამერიკის შტატზე ჩვეულებრივად გავრცელებული შეცდომა მინდა განვაცხადოთ რომ არსებობს პოტენციალი ეკონომიკური ინვესტირების ფაქტიურად კორუფცია თითქმის აღმოფხვრილია, არის შესაძლებლობების ფართო სპექტრი და საუკეთესო მიღწევების თვალსაზრისით კომერციულმა პალატამ რას მიაღწია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიღწევა ეს გახლავთ ანტრე კომპანიის საცხობის წარმატება აქ ქართველი და ფრანგი პარტნიორები მართავენ მას რამდენიმე არის მათი რიცხვი ჩვენ ვამაყობთ ამ წარმატებით რადგანაც დიდი ბოდიში ბატონო ეტიენ ანტრე უკვე აზერბაიჯანის ბაზარზეც შევიდა გასულ ეს გახსნეს ბაქოში კომპანიის ფილიალი და მოხარული ვართ რომ ესეთი წარმატებაა ფრანგული საცხობისა საქართველოში და ყველაზე დიდი წარმატების მაჩვენებელია ანტრეს მიღწევა. სხვა კომპანიებიც რა თქმა უნდა ფუნქციონირებენ. მაგალითად კომპანია SAD, რომლებიც ლის გადამამუშავებელ სადგურის მშენებლობაზე მუშაობენ. და ძირითადი სარგებელი პალატის წევრობის გახლავთ რა? პირველ რიგში რომ ბიზნეს ციკლის მონაწილე იყოს კომპანია. ჩვენ მაქსიმალურ ფოკუსირებას ვახორციელებთ ამ ქსელზე და ყველა ახალი ბიზნესმენი რომელიც საქართველოში ჩამოდის გახლავთ დიდი ოჯახის წევრი ხდება დიდი ოჯახის წევრი ვეხმარებით ინფორმაციას უზიარებთ უცხოელი ჩამოდიხარ საქართველოში პროცესებს არიცნობ არიცი ვის უნდა მიმართო სად უნდა დაარეგისტრო ბიზნესი ჩვენი ძირითადი ამოცანა გახლავთ გაგვაჩნია ბიზნესმენების წარმომადგენლობა სხვადასხვა სექტორებიდან ისინი ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ და ასე ეხმარებიან ერთმანეთს. Well, in your opinion, top policy changes that would improve პოლიტიკის მიმართულებით, რომელიც სulis ბიზნეს კლიმატს, რომ to make Georgia more attractive to the guys you bring here. იმ ადამიანებისთვის უფრო მიმზიდველი, რომელიც თქვენ საქართველოში ჩამოყავთ. თული კითხვა გახლავთ, მაგრამ ანუ ბარიერები გამოწვევების გულისხმობ ის პრობლემები, რომელიც პოლიტიკური გადაწყვეტილებით შეიძლება მოგვარდეს. დაბალი კვალიფიკაცია სამუშაო ხელის
სპეციალისტთა ნაკლებობა ზოგიერთი ჩვენი წევრი იძულებულია უკრაინელები ჩამოიყვანოს საქართველოში, იმიტომ რომ ინჟინერებს საქართველოში ვერ პოულობენ. ეს გახავთ ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა. მთავრობამ უნდა გაამჯობესოს სპეციალისტთა კვალიფიკაცია, საუნივერსიტეტო განათლების დონე ამაღლოს, რათა მაგალითად კვალიფიცირებულმა ინჟინერებმა იმუშაონ უცხოურ კომპანიებში, რომლებიც საქართველოში ფუნქციონირებენ. კიდევ ერთი პრობლემა, ეს რეალურად შეიძლება ისეთი ღრმა პრობლემა არ გახალთ საქართველოში, მაგრამ უნდა შეიცვალოს მენტალობა კავკასიის რეგიონთან დაკავშირებით. კავკასიას როგორც ახსენებ, ადამიანს მოსდის თავში კონფლიქტები სომხეთ აზერბაიჯანს შორის, ჩეჩენეთის და ასე შემდეგ. აქ ხდება ამ რეგიონის როგორც არასტაბილურის და მთავრობა რა თქმა უნდა ამის გაკარწყლებაზე მუშაობს, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვახდენთ იმ იდეის ტირაჟირებას, რომ საქართველოში თანხის ჩადება უსაფრთხოა, რომ მაინც და მაინც არ არის საჭირო დასავლური მასმედიის ყურის გდება, რომელიც აცხადებს, რომ არასტაბილური რეგიონია. My appreciation to Evgeny Pichkov and his French partners. I mean, the news what just მაღალ შეფასებას ვაძლევ ჩვენ სტუმარს პარტნიორებს ის რაც მოვისმინეთ რამდენიმე წუთის წინ ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითად ანტრეს ფილიალები ბაქოში ძალიან დიდი წარმატების მაჩვენებელია ქართულ ფრანგული ბიზნესის თანამშრომლობის და ბოლო კითხვა თქვენი გუნდი French president's visit here in Georgia because I remember იყავით ჩართულები საფრანგეთის პრეზიდენტის ვიზიტის პროგრამაში საქართველოში. დიახ, ორ წელიწადზე ცოტა მეტი წინ ჩამოვიდა და იმედი გვაქვს, რომ შემდეგი პრეზიდენტიც საქართველოში ვიზიტით ჩამოვა. ჩვენი მისია გახლავთ. ასევე რაღაცნაირად ბიძგი მივცე პრეზიდენტის ვიზიტს საქართველოში. თავდაცვის მინისტრი ბრძანდებოდა საქართველოში. ასევე არადიდი ხნის წინ და არც დიდი ხნის წინ ორმხრივ ხელშეკრულებას მოეწერა ხელი რათა საქართველოს სამხედრო სფეროში სიტუაცია გაუმჯობესებული და კომერციულ France-Georgian relations. Ნაწილს თუ მიმართავ ფრანკო-ქართული ურთიერთობები. What are the industries that are attracted to Georgia from France? სფეროები იზიდავს ფრანგულ ბიზნესებს საქართველოში და პირიქით. I would say the main industry is agriculture. ეს გახალთ სოფლის მეურნეობა, ბრინვალი შესაძლებლობებია სოფლის მეურნეობის სფეროში. It's one of the world leader concerning agriculture. იქნას მიღწეული ბევრი შესაძლებლობებია და რაც მნიშვნელოვანია, ჩვენ სპეციალისტები უნდა მოვიწვიოთ, ინვესტორები მოვიზიდოთ სოფლის მეურნეობის სექტორში თანხების ჩასადებად. Of French businessmen. საქართველოში იმყოფება ფრანგი ბიზნესმენების დელეგაცია, რომლებიც establish meat industry in Georgia because Georgia is importing ხორცის ინდუსტრიის food and meat. შესაძლებლობით მუშაობას იმდა რომ საქართველოს სამწუხაროდ using the საქართველოს სამწუხაროდ შემოაქვს ხორცის პროდუქტი ქართულ ბაზარზე ევროპული ძროხის ჯიშების mission and of course you can თვალსაზრისით მათი შემოყვანის თვალსაზრისით ქართული ხორცის so many things are წარმოებელი მრეწველობის განვითარებაზე მუშაობენ ასევე France is the most visited country in the world so I think we really have to bring tourism industry in Georgia because there is a huge potential მიმართულების გაღრმავება იმიტომ რომ ამ გზაზე დიდი პოტენციალი გააჩნია სფეროს 6 მილიონზე მეტი ტურისტი and maybe საქართველოს მიმდინარე დროს თუმცა სიტუაციის გამჯობესებაც შესაძლებელია და უნდა მოახდინოთ თანამშრომლობის გაღრმავება ტურისტულ სექტორში. France is I don't know the greatest country when it comes to the wine. უდიდესი ღვინის წარმოებელი ქვეყანა და ღვინის Georgian wine cannot compete რა თქმა უნდა ქართულ ღვინოს არ შეუძლია კონკურენცია გაუწიოს მაღაზიის თაროებზე ფრანგულ ნაწარმს ხდება აი ამ knowing more about მრეწველობაში კულტურული
Of course. Could we თემების გაზიარება could we ღვინის წარმოების სფეროში გამოცდილების on big capacity გაზიარება შეუძლებს ჩვენ მაგალითად საფრანგეთში ქართული ღვინის exporting Georgian wine to France I think it's really hard because people are already they are getting used to drink French wine but concerning your question GWS in Kaheti GWS კომპანიას ალბათ ისწორ in Georgia but it's managed by French specialists and they really try every day to improve the quality the last 5 years or 3 or 4 years they started the production and they bought everything from France brought specialists and improving the quality of wine so I think we can always share our experiences I just met last week a young boy, a French young boy. He came and bought land, and he has a plan also to export query. So some French winemakers are already interested in the Georgian way to produce wine. So of course there is a cooperation. We just need to advertise. საჭიროა ამ სფეროს რეკლამირება ისე ხასოსო ამ სფეროს იმ საკითხს საქართველოს კარგად არისობენ ევროპაში მაგრამ built a new museum in Bordeaux city and the first ასევე მინდა ამ წელს აღნიშნო რომ ქალაქ ბორდოში dedicated to Georgia ჩამოყალიბდა გაიხსნა მუზეუმი ღვინის და ერთი დიდი ნაწილი გამოფენის ექსპოზიციის იქნება საქართველოსადმი მიძღვნილი ღვინის სამშობლოს სადმი ძალიან დიდი მადლობა სტუმრობდა დღეს საფრანგეთის საქართველოს კომერციული პალატის აღმასრულებელი დირექტორი მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ მივადევნებთ თვალყურს აღნიშნული პალატის საქმიანობასაც და მთლიანად ფრანგულ-ქართულ კოოპერაციას როგორც საქართველოში ასევე საფრანგეთში thank you Etienne once more very much we will follow the 7th elections in Paris and also keep in touch to follow news happening in your chamber და ეხლა კი უკვე აბანა გისმენთ რო გვაქვს თათია ჩაფჭეძე და ნინი ლონგურაშვილი და შემოგვერთდნენ ერთმანეთის მიყოლებით და რიგრიგობით კომპანია Georgian Water and Power კიდევ ერთ ინფრასტრუქტურულ პროექტს ამბორსა და ისნის რაიონში ასრულებს ორივე რაიონში კერძოდ ჭიჭინაძისა და ზურაბიშვილის ქუჩებზე მთლიანად შეიცვალა მაგისტრალური ქსელი შემოგვერთდება თათია ჩაფჭეძე ახლა უკვე ჭიჭინაძის ქუჩიდან და დეტალებზე მასთან ერთად Georgian Water and Power-ის წარმომადგენლები უფრო მეტ ინფორმაციას მოგვეწვიან დილა მშვიდობის დანა დიახ როგორც ჩვენ უკვე ახსენე კომპანია Georgian Water and Power ამ ეტაპზე ინფრასტრუქტურულ პროექტს სამგორის რაიონში კერძოდ ჭიჭინაძის ქუჩაზე ასრულებს საუბარია ჯამურად 1 მილიონი ლარის ინვესტიციაზე რომელიც აღნიშნული სამუშაოების შედეგად დაიხარჯა ჯამში კი ამ სამუშაოების შედეგად წყალმომარაგება 2500-მდე აბონენტს გაუმჯობესდა ჩვენთან ერთად იმყოფება კომპანიის ოპერაციული მართვის დირექტორი მამუკა კიკალიშვილი დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ კონკრეტულად რა შეიცვალა ამ ქუჩაზე და როდის ჩაბარდება მივესალმები თქვენ მაყურებელს. მინდა აღვნიშნო რომ კომპანია Georgian Water and Power აგზელებს ქალაქ თბილისის მასშტაბით რეაბილიტაციო სამუშაოებს. კერძოდ სამგორის რაიონში ჩვენ ორი დიდი პროექტი ფაქტობრივად დასრულების პირას არის მისული. ჭიჭინაძის ქუჩაზე სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, კომპანიამ 4.5 კილომეტრი ქსელის რეაბილიტაცია განახორციელა და დაახლოებით მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია იყო გათვალისწინებული ამ პროექტისთვის, ასევე 76 ევრო სტანდარტის ჩამკეტმა-რეგულირებელი ურდული დაამონტაჟეთ და როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ 2500 აბონენტს გაუმჯობესდება აი ამ კონკრეტულ რაიონში წყალმომარაგება და უფრო მეტად სტაბილური იქნება ეს წყალმომარაგება მათთვის. დიდი მადლობა. ტრადიციულად სამუშაოებში ჩართულია გამგეობები. ჩვენთან ერთად ამ წუთებში იმყოფება სამგორის რაიონის გამგებელი გიორგი ბაგრატიონი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რამდენადაც ვიცით, წყლის გარდა მოსახლეობას გზის პრობლემაც გადაეჭრება და ამ კუთხით ჩართული ხართ. როდის დაიწყება გზის საფარის დაგება? ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ჭიჭინაძის ქუჩაზე, რომელსაც განხორციელება ჩვენ დავიწყეთ 2016 წელს. ჭიჭინაძის ქუჩის მიმდებარე ჩიხებში ჩვენ შევცვალეთ მიწისქვეშა კომუნიკაციები Georgian Water Power-თან ერთად.
ეხა უკვე დაწყებულია ჩიხევში გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები და რაც შეეხება ჭიჭინაძის ცენტრალურ ქუჩას, სადაც ეხა ჩვენ ვიმყოფებით, მაისის თვეში ჩვენ გეგმავთ, რომ შემოვიდეთ ახალი გზის საფარი დავაგოთ კეთილმოწყობის სამსახურთან ერთად. ჩვენ მოვახდით სულ რეაბილიტაცია, საერთო ჯამში როგორც ჩიხევში, ასევე ჭიჭინაძის ქუჩაზე გზის რეაბილიტაცია 3 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების არის. დიდი მადლობა. მოკლედ ეს იყო ჭიჭინაძის ქუჩაზე არსებული სამუშაოების შესახებ მოკლე ინფორმაცია და მე ახლა როგორც ვიცი ნინი ლონგურაშვილი უკვე სხვა ლოკაციიდან გააგრძელებს საუბარს იგივე თემაზე. ჭიჭინაძის ქუჩიდან ვინაცვლებთ ზურაბიშვილზე და ნინის მივესალმები ამჯერად ორივეს ძალიან გიხდებათ ფორმები ესეც უნდა აღნიშნო. ზალა მოგცეთ ღმერთმა. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც. მე ამ წუთას ვიმყოფები ისნის რაიონში, კონკრეტულად ზურაბიშვილის ქუჩაზე, სადაც კომპანია Georgian Water and Power ამ წუთებში სამუშაო პროცესში არის. აქ ხორციელდება დაახლოებით საკმაოდ დიდი სიგრძის სარეაბილიტაციო სამუშაოები წყალმომარაგების გაუმჯობესების მიზნით. აქ დილიდან რამდენიმე სარეაბილიტაციო ჯგუფი მუშაობს. ჩემ გვერდით ახლა იმყოფება Georgian Water and Power-ის მთავარი დისპეჩერი ბატონი თემურ ჯანელიძე, რომელიც უფრო კონკრეტულად გვეტყვის თუ როგორ მიმდინარეობს სამუშაოები და დაახლოებით როდის დასრულდება სამუშაო პროცესი იმისთვის, რომ მოქალაქეებს წყალი უფრო კარგად მიეწოდოთ და შეუწყოთ. დილა მშვიდობისა და მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. კომპანია Georgian Water and Power-მა ისნის რაიონში ზურაბაშვილის ქუჩაზე შეცვალა 9 კილომეტრიანი სიგრძის მონაკვეთის ახალი ქსელები ჩაალაგა. რაც უზრუნველყოფს გააუმჯობესოს წყალმომარაგება ისნის რაიონის ზურაბაშვილის ქუჩის მოსახლეობისთვის. აღნიშნულ პროექტში ჩვენ დავამონტაჟეთ 8 ახალი ჩამკეტმარეგულირებელი ურდული, რაც საშუალებას მოგცემს ნაკვეთების ეფექტურ მართვას და გავაუმჯობესოს წყალმომარაგება აღნიშნულ დასახლებას. დიდი მადლობა და რამდენი ლარის ინვესტიცია განხორციელდა კონკრეტულად ამ ადგილას? კონკრეტულად ამ პროექტისთვის კომპანიამ 100,000 ლარზე მეტი ინვესტიცია განახორციელა და აღნიშნულ პერიოდში, ანუ ამ მომენტში, ქალაქის სხვადასხვა ადგილებში კიდევ 26 სხვადასხვა წერტილზე ვახორციელებთ სარეაბილიტაციო სამუშაოებს. დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად ასე აქტიურად მუშაობთ იმისთვის, რომ ქალაქს წყალი უკეთესად მიეწოდოს. ჩემთან ერთად ასევე იმყოფება ისნის რაიონის გამგებელი ბატონი ვახტანგ ქიზიყურაშვილი, რომელიც სამუშაო პროცესზე გვეტყვის და ასევე Georgian Water and Power-თან თანამშრომლობაზე. დილა მშვიდობისა ბატონო ვახტანგ. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. მადლობა მინდა გადავუხადო კომპანიას იმ საქმიანი ურთიერთობისათვის და გულისხმიერებისათვის, რასაც ის იჩენს გამგეობასთან ურთიერთობაში კომპანიის წარმომადგენლები, თვითონ მთლიანად კომპანია. დღეს აქ მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები ზურაბიშვილის ქუჩაზე. მთლიანობაში იცვლება ქსელი და რომელიც მე ვიცი, ეს არის 9 კილომეტრზე მეტი ქსელია წყალსაცავი. ეწყობა თანამედროვე ტიპის ჩამკეტები, სამუშაოები ერთ კვირაში დამთავრდება ალბათ და ჩვენ მოვახდენთ მთლიანად გზის საფარის რეაბილიტაცია შემდგომში. ურთიერთობები კომპანიასთან მჭიდრო და საქმიანი გვაქვს. შემუშავებული გვაქვს გრაფიკი რაიონში 20 ქუჩაზე მეტი გრაფიკით მოხდება რეაბილიტაცია წყალკანალის ქსელისა, რის შემდგომაც ჩვენ მოვახდენთ გზის საფარის რეაბილიტაციას მთლიანობაში. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და Georgian Water and Power-ის გვერდით დილიდან. მე მაყურებელს აუცილებლად უნდა შევახსენო და აღვნიშნო ის ფაქტი, რომ გაზაფხულის დადგომასთან ერთად Georgian Water and Power საკმაოდ ისეთი ძლიერად და საკმაოდ ისეთი აქტიურად ხართ ჩართულები სამუშაო პროცესებში, გამომდინარე იქიდან, რომ ერთდროულად ახორციელებს კომპანია 26 ქუჩაზე სამუშაოებს და 2017 წელს 200-ზე მეტ ქუჩას 170 კილომეტრს განაახლებს, რაშიც სულ მთლიანად 82 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდება. მარტო ეს ბოლო ჩართვა არ ადგირდა, როცა 82 მილიონი ლარი ინვესტიცია საერთო GVP-სგან საუბარია 270 კილომეტრ ქსელის გამოცვლაზე, რეაბილიტაციაზე და ეხლა ერთდროულად თითქმის 3 ათეულ ქუჩაზე მიმდინარეობს რეაბილიტაცია. დარწმუნებული ვარ, თითქმის ყველა ამ ქუჩის მონახულება მოგვიწევს. ისე GVP თავის კუთვნილ სიგელს დროულად თუ წაიღებს ჩვენგან არ იქნება ურიგო, მით უმეტეს რომ იუბილეს აღნიშვნას დარწმუნებული ვარ საპატიო მიზეზით გამოაკლდა.
ბექაბაციკაძეს მივესალმები. ის ძალიან მნიშვნელოვან ამბებს გვიმზადებს და ჩაგვაყენებს საქმის კურსში დღის 3 საათზე და საღამოს 11:30-ზე. დილა მშვიდობის, მივესალმები მაყურებელს. შესყიდვების სააგენტოს ხელმძღვანელი შეხვდა გუშინ გადამზიდო კომპანიებს, რა პრობლემები აქვთ მათ ზოგადად ტენდერებთან დაკავშირებით, რა პრობლემების წინაშე დადგნენ ისინი და არიან უკვე წლებია და რას პასუხობს მათ შესყიდვების სააგენტო. ზუსტად 15 საათზე მოვისმენთ ამ პასუხებს და თავად გადამზიდავი კომპანიების მოსაზრებებს, ასევე დავით ჯალაღონია მუშაობს ძალიან საინტერესო თემაზე, საქართველოს სატრანზიტო როლი ენერგოსექტორში, სახელმწიფო თეთრი ნაკადისა და ტრანსკასპიური გაზსადენის პროექტებში 10%-იან წილს ყიდულობს სახელმწიფოს პოზიციამ და ასევე თავად შეფასებები ენერგეტიკოსების ზუსტად 15 საათზე ვიქნებით ამ თემის დეტალების საქმის კურსში, ნახოთ პრინციპში ვიდეო ანონსით და სხვა თემები, რომლებიც 4 მაისს ეკონომიკასა და ბიზნესში განვითარდება. ტენდერებში მონაწილე არაკვალიფიციური კომპანიები და შემსყიდველების მიერ მოთხოვნილი ზედმეტი დოკუმენტაცია. რა პრობლემები აქვს სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილე გადამზიდავ კომპანიებს, კერძო სექტორის პრეტენზიები და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს პასუხი. მოისმინეთ საქმის კურსში. საქართველოს სატრანზიტო როლი ენერგოსექტორში. ნავთობისა და გაზის კორპორაცია თეთრი ნაკადისა და ტრანსკასპიური გაზსადენის პროექტებში 10%-იან წილს ყიდულობს. რას ელოდება ამ პროექტებიდან მთავრობა და როგორ აფასებენ გადაწყვეტილებას ენერგეტიკოსები? დეტალები საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხდებით ზუსტად 3-ზე. TV პირველში. წარმატებები საქმის კურსს და ბექაბაციკაძეს. თითოეული ამ ადამიანის წარმატება, ჩვენი წარმატება, თქვენი ბედნიერი და წარმატებული დღის საწინდარია. შოთას ძლია სერიოზულმა ცდუნებამ, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ვიდეო აღმოაჩინა ტერეზა მეისთან დაკავშირებით, რომელსაც ახლა გაგიზიარებთ. ხო, დღეს ძალიან სახალისო დღის ვიდეოს გთავაზობთ, მოკლედ ტერეზა მეიმ გადაწყვიტა ჩვეულებრივ ხალხს შეხვედროდა შეგვიძლია გავუშვათ კი მაგრამ მას გამორჩა მხედველობიდან რომ შოტლანდიელები ჩვეულებრივი ხალხი არ არიან თავად ნახეთ ბრიტანეთის პრემიერს ტერეზა მეის აბერდინშაირის მოსახლეობა როგორ გაეშაირა კარებს არ უღებენ და თავიდან ის არის no thank you და პირდაპირ აი არ გვინდა. უკანა კაიდან. შოტლანდიელები გაბრაზებულები არიან ბრიტანეთზე ბრეგზიტის გამო, იმიტომ რომ შოტლანდიას არ მიუცია ხმამს. შოტლანდიაში ხმათა უმრავლესობით გადაწყვიტეს, რომ დარჩენილიყვნენ ევროკავშირში და მას შემდეგ რაც დაიწყო ეს ბრეგზიტის პროცესი, შოტლანდიელი დეპუტატები ალაპარაკდნენ იმაზე, რომ მოითხოვენ დიდი ბრიტანეთიდან გამოყოფას და კიდევ ერთ რეფერენდუმს და პოსტ-ბრეგზიტის მერე ეს რეფერენდუმი რო ჩატარდეს, აუცილებლად გამოეყოფა. ნუ აი ამ რეაქციას თუ ანუ სახში პრემიერს არ უღებენ კარს წათი არ გვინდა ნუ ხა წარმოუდგენელია რომ არავინ არ არის სახში თელემაზე და ის დასაწყისში რო არის no thank you რო გაატარეს ნუ ტერეზა მეის ახლა კიდე ახალი თავსატეხი აქვს ევროკომისიამ ცუდად დათვალა თუ კარგად 100 მილიონი დაუთვალა ევროსახით რომელსაც ამ ბრეგზიტის მინიმუმ თანამშრომელი არის. ანუ არ არის ქუჩაში გავლილი, უბრალოდ კადრისთვის არის გადაღებული. და ესეც უკვე ოფიციალურ ბიუროკრატიაში. და შოტლანდიელები I no thank you. ეს არის დასაწყისში. არა მაგრამ არ პრემიერი რომ მოდი შენთან რაღაცაზე გაბრაზებული რომ ხა არ არა თუ მაგარ არ შემოხვი საკუთრებული ხისების გზნობა აქვს შოტლანდიელებს რა არ ვერ შეებნე ვერც იმით რომ პრემიერი დაუჯდებოდა. ვიყვე და კარგი, სრულდება საქმიანი დილა ხუჩაბათის. გმადლობ თქვენ ყველას, რომ ხართ ჩვენთან ერთად TV პირველზე, აქტიურობთ სოციალურ ქსელში და ელოდებით ქალების ნარატივს არაჩვეულებრივი სტუმრებით და რაც თავარია, ბექამ უკვე დაგიანონსად რის თაობაზე ჩაგაყენებთ საქმის კურსში დღის 3 საათზე და თავადვე მე უკვე მოგახსენებთ საღამოს, ანუ ღამის 11:30 ეთერს. გმადლობთ ყველას, წარმატებულ და შემოსავლიან დღეს გისურვებთ. დროებით, ყველამდე.